Şetanez regis mexedut çeget ote. Ha? Ke, amara. Mesame. Azi zalian mic condusat khaotsam telefonebis gaotishotkhva da maksimalo konsentrirebuli viqot am diskussiaze. Și Informații mizode. Ai am golul pide responsabilze, rauat poliția, aset șeful trebuie. Sate de viziu, sate de viziu, informații mi jurnaliste, tam, la interese cu mine, tam. Ucue, sacma u gaueci, ne bude tiche oba candidat, ma ce veni programi sa vas nați lupe, ca o ajgeret, fac o privat. Academiul s-a ajustat ca să ajgerebele, era pe lista cu cea din Dalal, tuțat expert și ea s-a seven. Mosmen Academiul Sarcioze, isit Sajaro de Ria, Icar Ceileba, de Bismen, de Interese Bulhares, Icu cu Aldat, cei prezentați în țara de Vitele Formula, de și Exilia Formula. Echla ușor un sacit se, Rogor Hedamre, cei din Universitatea Gabriel Taleba, s-a rasul Picro, Rogor Țarul Vitelie. Unde primia, Universitatea Lin, da s-o dat, umane si garantele, ba isperoa,
სადაც ერთადგილზე გაჩერება უფრო უსვას ნიშნავს. დინამიური პროცესია და ჩემი ჩვენი ინტერესი იქნება რომ ამ პროცესს მეხი აუწყოთ, ახალი მოთხოვნების შესაბამისად გადავეწყოთ და ბათუმის სოთაუსტავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ავტორიტეტი კიდევ უფრო აღმაღოთ. ამას ჩვენ შევძლებთ უნებრივია გუნდური მუშაობით, ერთი პირი რაოდენ ჯანდაცვის ჯოხის კონდეს არ უნდა იყოს. Am să vă spun rectorul Zulisco, ver gahteba veras, tu mi se rugli, ar și ikna, universitetul Zgami Talebaze, orientire buni, academie buni buni. Da, putem privi la timpul său accent, azi mi-a dat osul rog, rectorii, da, imos, am să vă spun rectorul Zulisco, da, ma și ideea este, din ce o debeli, că de reatori, am zi ale medii, ma grab, am avut rost, osul meu sunt așa ezi. Pe Gami Talebaze, mi-a dat oameni, am zis, mi-a dat da, უნებრივია მიმოდიში უნდა გამოვხოთ ის გამოწვევები, რომელიც უახლოეს მომავალში შეგვიძლია ჩვენს უნივერსიტეტს. პირველი რიგის გამოწვევა არის უნივერსიტეტის არსებობის საფუძვლების გამყარება. ამაში ჩვენ გულისხმობთ აკადემიური ყველა საგანმანათლებლო პროგრამის აკრედიტაციას, რომელიც წელს ველოდება, წინ ველოდება. Ჩვენ წარმატებით გავიარეთ 4 წლის წინ. Ფაქტობრივად ყველა წარდგენილმა პროგრამამ მოიპოვა აკრედიტაცია და ბუნებრივია ჩვენი ვალდებულება, ახლა ჩვენ ახალ მოთხოვნებს ველოდებით. ფაქტობრივად ახლებურად შეიძლება მომეწიოს გადაწყობა პროგრამებისა, გასათვალისწინებელი იქნება უცხოური გამოცდილება. ამდენად, პირველი რიგის ნებისმიერი ექტორის შემთხვევაში, პირველი რიგის ამოცანად უნდა ფიქრობ და ისვას სამივე საფეხურზე პროგრამების აკრედიტაციის საკითხი. Amam dros Batumis Universitetis mes namdejerbe tkvi gamosulisas 80-liani 80-lis jubileu srumdeba da chemis urmidia chemis urmidia ro infrastrukturulad gadakhalisebuli shekhtes am jubileis anu gavagzelot is datskhebulis sakme rats infrastrukturis gadakhalisebas ta kavshirebi shevitsait ro amoitsurat 20 tsamda მე ვითხოვე რომ ის არ ჩამიტყოლოთ მეთქი დროში რაც შეიძლება და 20 წამი დაავადებ ამის. ამავე დროს ბუნებრივია ყურადღების მიქცევას იმსახურებს სასწავლოსთან ერთად სამეცნიერო სფეროს. კვლევითი ინსტიტუტები, ჩვენ ბედნიერი ვართ, ჩვენი ინსტიტუტი, უნივერსიტეტი რომ სამი ძალიან აღიარებული დიდი გამოცდილების მქონე კვლევითი ინსტიტუტი ჩვენ შემოგვიერთდა და ჩემი მხრიდან არჩევი შემთხვევაში ნებისმიერ ინიციატივა იქნება ხარდაჭერილი კვლევითი ინსტიტუტებისა, რომელიც მეცნიერების განვითარების კერძება მიმართული და რომელიც კიდევ უფრო შორს აიღვა ჩვენი მეცნიერება, ჩვენი მეცნიერების სახით. ბუნებრივია ჩვენი ყველა აქტივობა დაკავშირებული იქნება სტუდენტებისათვის შესაბამისი გარემოს შექმნასთან, კარგი საგანმანათლებლო სერვისის მიწოდებასთან, ინფრასტრუქტურის გადახალისებასთან და ასევე ბუნებრივია თევადა ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანია მათი სოციალური დაცვის მომენტით სოციალური პროგრამების შეთავაზება, მეტი დაცვითი პროგრამა და რაც მთავარია დაცვის სახით შემიძლია თქვა, მეტი გამჭვირვალეობა და საჯაროება, მე ვიფიქრე ღია ნებისმიერისთვის და უშურველად ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გავიღებ ჩემს ხელთ არსებულ ყველა ასე ვთქვა რესურს. დიდი მადლობა ყველაფერისთვის. Programul este anunțat, cineva trebuie să vedeți ce trebuie să facă. Și unde mă observați, mi-am făcut o lovă, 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 უფრო კარგი, უფრო გამართული. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩვენი აკადემიური პერსონალი, ჩვენი სამეცნიერო პერსონალი ხელი შეუწყოთ მათი საქმიანობის უფრო კარგად წარმოთვისათვის. რადგან დროსთან დაკავშირებით ვარ შეზღუდულები, მე გეგმის არ ჩამოთვლი თუ ჩემ სამოქმედო გეგმაში რაზე არის საუბარი, მოკლედ შევეცდები მოვიხილოთ და მზად ვარ ნებისმიერ კითხვასთან დაკავშირებით. მზად ვარ, გავცე პასუხი.
და დიალოგის რეჟიმში წავარტო საუბარი. გეგმაში ჩვენ ყურადღება გამახვილებული გვაქვს ელექტრონულ უნივერსიტეტზე, პოლიტიკა ხარისხის სასწავლო საგამოცდო პროცესის უზრუნველყოფის სფეროში, საუნივერსიტეტო სივრცეში სამეცნიერო პოტენციალის განვითარების სტრატეგიები, სტუდენტური ცხოვრება, საუნივერსიტეტო საქველმოქმედო საგრანტო ფონდი და ინფრასტრუქტურა და მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. პირველ რიგში, მინდა გავაჟღეროთ ჩემი მიდგომა ჩვენ სტუდენტებთან, ჩვენს აკადემიურ პერსონალთან, ჩვენს სამეცნიერო პერსონალთან, ჩვენ ადმინისტრაციულ პერსონალთან ერთად, ჩვენ ყველა ერთად, ყველა თაობა წვლილი შევიდა ჩვენი უნივერსიტეტის კეთილდღეობისათვის. ყველა თაობა იქნება ამ პროცესში ჩართული. ჩვენი მიდგომა იქნება ინდივიდუალური და გუნდური პასუხისმგებლობის სინთეზი. რა შეიძლება ელექტრონულ უნივერსიტეტს? მე არაერთ ევროპულ უნივერსიტეტში ვარ ნაყოფი და საინფორმაციო ტექნოლოგიების აქტიური გამოყენება ხდება როგორც ადმინისტრაციულ, ასე საგანმანათლებლო სამეცნიერო სფეროში. მე მაქვს გამოცდილება ამ კონკრეტული მიმართულებით. ჩვენ გამოცდილებას, ჩვენს მიდგომებს მოახლა ჩვენს უნივერსიტეტს. რას გულისხმობს ელექტრონული უნივერსიტეტი? პირველი, შეიქმნება სასწავლო პროცესის მართვის პორტალი, სადაც სტუდენტებისათვის ყველა საჭირო ინფორმაცია იქნება განთავსებული და ჩვენს ვებას სტუდენტებს აღარ მოუწევს ცალ-ცალკე სხვადასხვა აუდიტორიებში სირბილი და გარკვეული ინფორმაციის ზევნა. ინფორმაცია იქნება ძალიან კაფიოდ, ძალიან სწრაფ დროში გაცემული. ეს ერთი. მეორე, სტუდენტთა აკადემიური და ფინანსური რეგისტრაციის სისტემა. ესეც არის მოქნილი სისტემა იმისათვის, რომ ჩვენ ამ ორმე მიმართულებასთან დაკავშირებით ქონდეს მოქნილი მიმართულება. სასწავლო ცხრილების ფორმულების ელექტრონული პროგრამა. დამთავრდა ის დრო, როდესაც ცხრილის გაკეთება სჭირდება ძალიან ბევრი დრო. თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, ძალიან მარტივად, ძალიან მცირე დროში ეს პრობლემა იყოს მოგვარებული. ელექტრონული საქმის წარმოება უნივერსიტეტში, პირველ სართულზე, დაიგეგმება ერთი ფანჯრის პრინციპი. მიმართულება, რომელიც ხელს შეუწყობს საქმის წარმოების უფრო მარტივად გაათვლებას. ჩვენ ერთ კონკრეტულ ადგილას მოგვეცემა საშუალება, მივიღოთ ზუსტად ის ინფორმაცია, რაც არის თითოეულ ჩვენთაგანისათვის საჭირო. ელექტრონული სწავლება. როდესაც მე ადმინისტრაციულ თანამდებობაზე საქმიანობდი ჩვენს უნივერსიტეტში, დამერგეთ ელექტრონული სწავლების მოდელი. აღმოშავეთ სერვერი. ეს ორი კოლეგებთან ერთად მე და ჩემმა რამოდენიმე კოლეგამ გამოვეცით მეთოდური მითითებანი. აუცილებელი არის ამ მიმართულებით ჩვენ სასწავლო პროგრამებში საქმიანობის წარმოება, რომელიც ძალიან მოქლილი სისტემა გახლავთ, და ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკას უნდა ვიზრუნოთ, რაც შეიძლება მეტი ელექტრონული რესურსის განვითარება, რაც შეიძლება პოლიტიკას ხარისხის სასწავლო და საგამოცდო პროცესის უზრუნველყოფის სფეროში. სასწავლო ხარისხის მიმართულებით დაენერგება როგორც ეროვნული, ასევე საერთაშორისო სტანდარტის საფუძვლები. ეროვნული არის ჩვენს უნივერსიტეტში. ჩვენ გვაქვს მეთოდი, როგორ უნდა გავაძლიეროთ ეს მუშაობა, მაგრამ დავნერგავთ საერთაშორისო ხარისხის სისტემასაც. რადგან მცირე დრო დარჩა, მინდა რამოდენიმე სიტყვა ვთქვა სამეცნიერო მიმართულებასთან მიმართებაში. მე მიმაჩნია ჩვენ სამეცნიერო პერსონალს ყოველთვის ინსტიტუტებში აქვს ძალიან დაბალი ანაზღაურება, ჩვენ ვიზრუნებთ ამ ანაზღაურების ამაღლებასთან მიმართებაში და შევეცდებით, რაც შეიძლება ის სამეცნიერო მიმართულება წარიმართოს აკადემიურ დეპარტამენტებში. ჩემო ძვირფასო სტუდენტებო, პირველ რიგში ვიზრუნებთ საგამოცდო პროცესის დახვეწასთან დაკავშირებით. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თქვენი სტაჟირების პროგრამა იყოს უფრო დიდი. შევკრით საქველმოქმედო ფონდს და ამით დავასრულებ, რადგან ვერ ვასრულებ, შემდეგ კითხვების მეშვეობით ამოვწურავ ამ საკითხსაც. საქველმოქმედო და საგრანტო ფონდის მიმართულებები იქნება სამეცნიერო გამოცემები, ვიდეო გამოცემები, სახელმძღვანელოების გამოცემები, ვიდეო ლექციები, სტუდენტური პროექტების დაფინანსება და საქველმოქმედო ფონდის გაზრდა ჩვენს უნივერსიტეტში. ამ ცირე დროს, ამ დროს მე წუთი ვერ მოახერხე, ბოლომდე მესაუბრა ყველა იმ მიმართულებაზე, რომელზეც მას პროგრამაში საუბარი, მაგრამ მე თქვენ პირდებით, ცალკე შევხვდებით და ცალკე დეტალურად გავლით ყველა საკითხს, რომელიც თქვენ გაწუხეთ.
ჩვენი ორიენტირი არის ჩვენი კეთილდღეობის. დიდი მადლობა. Ჩემს მიერ გახორციელებული რეფორმის ეკრება ევოლუციური ხასიათი, არავითარ რევოლუციის მოქმედებას არ ვაპირებ უნივერსიტეტში, ოღონდ გახორციელებად ეს რევოლუციის ხასიათიც შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ ბევრი სიახლე დაინერგება უნივერსიტეტში, გათვალისწინებული იქნება რა თქმა უნდა წარმომადგენლობითი ორგანოების პოზიცია და ფაკულტეტების სპეციფიკა ყველა რეფორმის დროს. ეს გახალთ უნივერსიტეტის პოტენციალი, მართლაც გააჩნია ჩვენს უნივერსიტეტს პოტენციალი. Მართვის პირველი საკითხი, რაც ჩემთან პრობლემა გახვალთ, მართვის სისტემა, ვფიქრობ, რომ ჩვენი მართვის და ადმინისტრაციული სისტემა ჩვენს უნივერსიტეტში არამარტო დასახვეწია, ბევრი ხარვეზიც არსებობს და ეს ხარვეზი უნდა აღმოიფხვროს და უნდა გამოსულდეს. რამდენიმე ერთ-ორ კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, მაგალითად ფაკულტეტების საბჭოებიც კი არ არის სწორად კანონის დაცვით დაკომპლექტებული, ვერ გახსოვთ ყველას. Matematikis fakultetze sort gamarjvebulma kamitetma baronna sazda davtatsa na sort ameti mizesis gamo arvitsi tu rats kho mizesis arvitsi tva vari akademiyus satu shesulaze imitom rom fakultet akademiyus safakulteto satchushi arari studentebis raudenoba erti meotkeli karant gatvansebulo gardamisa chertis gaugebaria da sartotveobistvis rato gaugda reorganizatsiebs rato shertsira ვთქვათ, აგრარული ფაკულტეტი და ასე შემდეგ. ჩემი მთავარი მიზანი იქნება, რომ სწავლება, კვლევა და პრაქტიკა დაუკავშიროთ ერთმანეთს საგანმანათლებლო პროგრამების გახორციელების დროს. რეალურად ეს ასე არ არის უნივერსიტეტში და ამას ყველა დამეთანხმება, ამაში დარწმუნებული ვარ. უნივერსიტეტს გააჩნია თავისი რეზერვები, მას შეუძლია ჰყავდეს, ჰქონდეს და სახელმწიფო დაფინანსების მქონე სპეციალობები გაცილებით მეტი, ვიდრე გააჩნია, ვიდრე აქვს და გარდა ამისა მას შეუძლია ყავდეს ოპერაციული ავტორიზაციის უბრალოდ 7000 სტუდენტამდე მიიღოს, მაშინ როცა ჩვენ ყავს ახლა 6200-300 სტუდენტი. ჩვენ ეს განვითარების პერსპექტივა ამ პირობებშიც შესაძლებელია, რეზერვი არსებობს. ჩვენ შეგვიძლია ავამუშავოთ ახალი პროგრამები აბსოლუტურად ყველა დონეზე, ეს იქნება საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამები და რაც თავარია ჩვენი პროგრამები მიზანი უნდა იყოს ორიენტირებული სამხარეო ბაზარზე, დასაქმების ბაზარზე უბრალოდ. საგანმანათლებლო პროგრამების ბაზარზე ორიენტირება ერთ-ერთი ნაკლი გახლავთ ჩვენ, მე ამის კონკრეტული მექანიზმის მაქვს მოვიკრებული, როგორ შეიძლება უკეთ იყოს ორიენტირებული. მე არ ვამბობ ყველა პროგრამაზე, მაგრამ ბევრი პროგრამაზე ეს ნაკლი გააჩნია. უწყვეტი განათლების პროგრამა იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ფათაშორის ეს სლაიდი ჩემი 2008 წლის პროგრამიდან ამოვიდე. ფაქტობრივად ეს პუნქტები, რომელიც 2008 წლის მე ვიღებ მონაწილეობას რექტორის არჩევნებში, სამწუხაროდ ერთი წუთი დარჩა. აი ეს გახლავთ მე როგორ წარმომიდგენია უნივერსიტეტის ხარისხის მართვის ერთი წუთი როგორ დარჩა 20-ზე და რაღაც. არა, კარგი. ეს მე ვფიქრობ, ეს სამი ცენტრი უნდა დაეფერდებაროს ხარისხის მართვის სამსახურს. აქ არის სტუდენტებისთვის, სტუდენტების აპარატურა, მე მაქვს მოფიქრებული უფრო
მოსახერხებელი სისტემა და სქემა გადახდის სწავლის საფასურის ფარაშობის ვიდრე უნივერსიტეტში მოქმედებს ის გარდა ამისა ჩემი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი სიახლე იქნება ჩემი პროექტის პროექტი ელექტრონული პლატფორმის შესახებ რომელიც რეალურად მოქმედება ჩვენ საზაფხულო სკოლაში ოდეს იყო ფრანკფურტის უნივერსიტეტის პლატფორმა ელექტრონული Bia, n-ați văzut ce te-a luat la următoare? Da. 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 Zustat ozda cameti ceni. Atasra samusta tepșmece scafti studenti, otmusta ertcelši. Ucveri ha universiteti sa halgazului organizației schemzmaneli. Tăți levi scamulovași, gaviarec za asistenti dan, profesoris academiului Tananului Čaplit. Magra, Bogda Isero, Oriatas, Schrazis, concursi, მე ვერ გავედი. Ნიშანი და მოტივი ერთი იყო. წმინდა პოლიტიკური ნიშნი, ვინაიდან ვიყავი ეროვნული ფორუმის პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ლიდერი. აი ეს იყო მიზეზი, რომ უნივერსიტეტი დამატყვებინეს. მე 6 თვე ვიყავი უშევარი და მე 9 თვის მთავარ ეპისკოპოსის მეუფე სპირიდონის მოსვლა კუთხევით უკვე მეხუთე წელია, რაც მოღვაწეობ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ბერ აუსერციის სახელობის უნივერსიტეტში სრულ პროფესორად. საჯარო მართველობის პროგრამის ხელმძღვანელი. ეს შესავალი იმით დამჭირდა, რომ არ ვფიქროთ, რომ მე აქ მოსვლა და რექტორობის სურვილმა რაღაც ამბიციები, რაღაც თქვათ, ისეთი განწყობა შედიქნა. გარკვეულწილად ეს იქნება სამართლებრივი აღდგენის პროცესის დასაწყისი. მე ასე მიმაჩნია. Და ჩემს მიმართ მარტო ასეთი უგულისხმო, უგრილი დამოკიდებულება არ მომხდარა. ჩემს გვერდით ძალიან ბევრი კვალიფიციური კადრი გაუშვეს აქედან, რომლებიც დღესაც უშევრები არიან. ამიტომ მე ვფიქრობ, აი, დამთავრდეს უნდა კოჰაბიტაცია, დამთავრდეს უნდა მაფიური და კანონული მოღვაწეობა უნივერსიტეტში და უნდა დაიწყოს ათონის ახალი წერტილი. Წესიერი, ნიჭიერი, საქმისმცოდნე კვალიფიციური კადრები უნივერსიტეტში უნდა მოღვაწეობდნენ. Მე რაც მახსოვს, არ დაგიმაგრეთ, სულ იყო ეს პრობლემა. ვიღაცა მოდიოდა რექტორად და თავისი ეგრეთ წოდებული გუნდური პრინციპით თუ პლანური მართველობით იმართებოდა უნივერსიტეტი. ეს არ მოხდება. ერთი რამ მინდა გითხრათ, მე გოგმით არ მოგივარ. მე სიყვარულის კაცი ვარ და შეგიძლიათ მოიგითხოთ აჭარის მასშტაბით. Zustat, ozda metod hmete celia rațu mamă de scola și inovație, dar ar copila. Și în trei la rom, ne studenta ha gaz doba asta, naime, conflict din conoda. Am dat colegii tanda, ceps, profesor Masale, pe cam romlebiți, rometa o metă sub acolo de virare. Aia de dat, e masat din dat, dați pe public, supă la. Ce ne-ar catedra zi inovație obdici, da, bere se noctaro, pacto privat, rați, rați, mi scamă, pide, ce că ghimeuri, ca e sigur, e tăptit, mi se zic. Artalia sigur că am inserat, mă rog, me, sițhadi s-a tuit suamba, mama sa. Ai am putut pe lovit, mi-a fost la universitate. Ara o jos. Rectorii sunt pe la da, pe la diseului, atunci ramazi, dar dați pe puni, s-a calvat pe marina chatului. Super la diseului candidată pe ea. Me mi le s-a mărit, da, me hardeva, tuki, pe la gai marcius, pe la vedeva, rectorii, mă rog. Ertati cu gai marcius, artalii bohumeni. Sigurul nu-i bova, dar și sunt general, pe universitate, și se umblă de dau unde vii. Rectoratura, rigid, lectorat, lectorat. Uite, ideea că îi dați ce mi-i profesia, ce mi-i ia viața, va tu mi-și o dau ustăveris.
სახელმწიფო უნივერსიტეტი. რაც შეიძლება, რაც შეიძლება ახალგაზრდა, მე ვერანი მერმა სწავისდე და ახალგაზრდობასთან დაავადებულობას და მუშაობას. სრული 10 წელი მე ვიყავი უნივერსიტეტის ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ლიდერი და ამ უნივერსიტეტს საჩემ კოლეგებს ძალიან გაგარაცო ის ამადებები, რაც ერთობლივი ძალისხმევით მიგვირცევია. რაც შეეხება მართვას, ვეც ვერანი მერმა სწავის მართვას, იმიტომ რომ მე თავად ხელმძღვანელობ საჯარო მართველობის პროგრამას და წლების განმავლობაში ვიყავი ბათუმის დამოუკიდებელი უნივერსიტეტის პრორექტორი, შემდეგ ვიყავი პოლიციის აკადემიის ბათუმის ფაკულტეტის უფროსის მოადგილე, შემდეგ ვიყავი ევროპული უნივერსიტეტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელის მოადგილე და წლების განმავლობაში მიხდებოდა უმაღლეს სკოლაში მოღვაწეობა. რაც შეეხება ახლა მე რომ გიმტკიცოთ ამას, გავაკეთებ და იმას ერთი წამი. სულ გამომივა მე დეპუტატობის კანდიდატი დაპირებები. მე არ ვარ ასეთი კაცი, არ მიყვარს ბლეფი ლაპარაკი. თუ კი მომეცემა საშუალება და ამირჩევ და მხარს დავიჭერ და უპირველესად სტუდენტი ახალგაზრდობის იმედი მაქვს და მე აკადემიური საბჭოში ჩემი კოლეგებისა ღირსეულად ვიღვაწებ და ძალიან ბევრ რამეს გავაკეთებ უნივერსიტეტის მოდერნიზაციისათვის, წინსვლისა და გამარჯვებისათვის. დიდი მადლობა კურატორებისათვის. მეგობრებო, მეგობრებო, სტუდენტებო, მე დღეს ამაღი ვარ თქვენ წინაშე წავსდექი და მინდა ის ძირითადი მიმართულებების შესახებ გითხრათ, რომელიც მიღწეული არის ჩემი საქმიანობის პერიოდში ტურიზმის ფაკულტეტზე და მინდა რომ ეს უფრო ხარისხობრივად მისაწვდომი გახდეს მთლიანად უნივერსიტეტისა და საუნივერსიტეტო მოღვაწეობისათვის. პირველი მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი ჩემი მოღვაწეობის იქნება საერთაშორისო ურთიერთობები. იმიტომ რომ ერთიან ევროპულ სივრცეში ინტეგრაცია შეუძლებელი არის, უცხო ენოვან შეუძლებელი არის იმ სტუდენტების გარეშე, რომლებიც გაივლიან სტაჟირებას და პრაქტიკას და სწავლებას უცხოეთში. სულ 4 წლის განმავლობაში ჩვენ მივახციეთ, რომ ჩვენი ფაკულტეტის 100-ზე მეტმა სტუდენტმა გერმანიაში გაიარა სტაჟირება. ისინი დაბრუნდნენ სულ სხვა ოპტიმიზმით, სულ სხვა შემართებით და დღეს დიდი რაოდენობა დასაქმებული არის. ასევე ჩვენი სტუდენტების 35-ზე მეტი რაოდენობისა სწავლობენ დღეისათვის ამ ქუჩაში, ნორვეგიის, პოლონეთის, გერმანიის, ესპანეთისა და იტალიის უმაღლეს სასწავლებლებში. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესორ მასწავლებლებისათვის ეს იქნება სტაჟირება უცხოეთის უმაღლეს სასწავლებლებში. მხოლოდ სტაჟირება აქ საუბარია მათ შეუძლიათ სასწავლო კურსები წაიყვანონ და სანაცვლოდ იმ უმაღლესი სასწავლებლის ლექტორებმა ჩვენთან წაიყვანონ სასწავლო კურსები. ამას ჩვენ ნაწილობრივ დავიწყეთ ამის მიღწევა და ვფიქრობ საუნივერსიტეტო საქმიანობაში ეს მეტად მნიშვნელოვანი არის. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემო ძვირფასო ხალხო, ეს არის უცხოელი ლექტორების მუდმივ რეჟიმში აქ დეპარტამენტში არის ყოფნა. ერთ პერიოდში 10-ზე მეც მივახციეთ, რომ ერთდროულად ისინი აქ იყვნენ. შემდგომ ჩვენმა ახალგაზრდა ლექტორ მასწავლებლებმა გაუწიეს ასისტირება და დღეს საკმაოდ წარმატებულად ინგლისურ ენაზე ახორციელებენ პროგრამებს. კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საერთო ევროპულ სივრცეში ინტეგრაციისათვის არის ინგლისურენოვანი პროგრამები. ჩვენთან წლების განმავლობაში სწავლობდნენ სტუდენტები ავსტრიიდან, პოლონეთიდან, ეხლა სწავლობენ ნორვეგიიდან და ეხლა ამჟამად არიან ასევე თურქეთიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთო ინტეგრაციის გარეშე საუბარი ძნელი იქნება, რომ უნივერსიტეტმა გარკვეულად ჩამოიცილოს რეგიონული სამოსელი. ამიტომ უნივერსიტეტი თავისი გაგებით და თავისი წონადობით უნდა გახდოს საერთაშორისო მასშტაბი. უნივერსიტეტში უნდა სწავლობდეს 200-300 უცხოელი სტუდენტი, სხვაგვარად საუბარი იქნება ძნელი ევროპული ინტეგრაციასთან მიმართებაში. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი მე მინდა ვთქვა, რომ საუბარი არის, რომ უნივერსიტეტი ძალიან სერიოზულად ჩართული უნდა იყოს სოფლად დასახლებული ადგილებისა და ქვეყნის მაღალმთიანეთის განვითარების პროექტებში, რომელიც მეწარმეობის ხელშეწყობაში გამოიხატება და ამ მხრივ ძალიან ბევრი პროექტები კეთდება და ჩვენ ჩავებით ამ საქმეში.
ეხლა მინდა ძალზედ მნიშვნელოვან მომენტზე გადავიდე, რასაც ჰქვია უნივერსიტეტის ცნობადობის რადიკალური შეცვლა. ეს არის რებრენდინგი, ანუ საუბარი არის სულ ახალ ხარისხში უნივერსიტეტმა შეძლოს ცნობადობის ხარისხის მოპოვება. Ჩვენ აი შეიძლება ითქვას PR-ის ტექნოლოგიების რაღაც ნაწილის გამოყენებით შევძელით, რომ ეროვნულ განაცხადში ტურიზმის ფაკულტეტი, ტურიზმის სპეციალობებს შორის საქართველოში პირველ ადგილზე გავიდა და ცნობადობის მაღალ ხარის მიაქცია. გაუსვებით თესეუს, გაუსვებით ასევე კავკასიის უნივერსიტეტს. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და მე რამდენიმე პუნქტი მე სტუდენტებთან მიმართებაში უნდა ვთქვა. პირველი, ყველაზე ამოსავალი პუნქტი, როგორც შეიძლება ითქვას შემფასებელი ჩვენი საქმიანობის, ეს არის სტუდენტი, ანუ მისი აღმატებულები. აქ საუბარი არის, რომ უნდა აღიზარდონ ისინი აქ უნივერსიტეტის კედლებში ქართული სახელმწიფოებრივი სულისკვეთები. ასევე ყველაზე სატკივარი და მნიშვნელოვანი არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რომელიც მოერგება უნარშეზღუდულ იმ სტუდენტებს, რომლებსაც არ შეუძლიათ გადაადგილება. ეს არის გარკვეული დისკრიმინაციული მომენტი და ეს სასწრაფოდ უნდა გამოსწორდეს იმისათვის, რომ ყველას ჰქონდეს საშუალება იყოს სტუდენტი დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი, ეს არის დასაქმება. სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ 80-ზე მეტი არამარტო ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტი, ჩვენს ფაკულტეტზე სასტუმრო აღალი ბრენდი სასტუმრო ფილტონმა კასტინგი ჩვენთან ჩავატარებინეთ კარგი მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობის საფუძველზე. 80-ზე მეტი სტუდენტი იანვრის თვეში საკმაოდ სერიოზულ პოზიციებზე დაიწყებენ მუშაობას. მათი მინიმალური ანაზღაურება 700 ლარი იქნება. ეს არის ძალიან სერიოზული კომპეტენციებზე გასვლა. და ყველაზე რაც მინდა ვთქვა, ეს იქნება სტუდენტური ცხოვრების გამრავალფეროვნება. ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ ჩვენთან ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსთან მთავრებმა შეიქმნას კარიერის კარგი, შეიძლება ითქვას, სიმაღლე და ჩვენ ამ წარმატებაში მნიშვნელოვან როლს შევასრულებთ. ჩვენ ბიზნესმენებს მისი კარიერის შექმნაში. მადლობთ ყურადღებისათვის. მოგესალმებით, სამედიცინო კოლეჯის სტუდენტებო. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია დავასპირდეს აკადემიური საზოგადოების წინაშე. წარმოადგენთ ჩემი შედევრები, თუ როგორ მიმაჩნია უნდა განვითარდეს შემდეგ 4 წლის განმავლობაში ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. პირველ რიგში მიმაჩნია, რომ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტი საქართველოში, რომელსაც აქვს თავისი წარმატებები როგორც სამეცნიერო-კვლევითი საქმიანობის მიმართულებით, ასევე სასწავლო მიმართულებით, ასევე საერთაშორისო კუთხით, და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის მიღწევები, რაც გაგვაჩნია, და ასევე შევხედოთ კრიტიკულად იმ ნაკლავებს, რაც რა თქმა უნდა არსებობს და ეს პრობლემები უახლოეს მომავალში უნდა გადავწყვიტოთ. მე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რადგან დროში შეზღუდული ვარ ამ რეგლამენტის მიხედვით, ყველა იმ ძირითად საკითხზე ყურადღებას ვერ გავამახვილებ, ამიტომ რამდენიმე კომპონენტს გამოვყოფ ჩემი სტრატეგიის მიხედვით. ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება უნივერსიტეტის საქმიანობისათვის შემდეგი 4 წლის განმავლობაში უნდა იყოს, ეს არის სასწავლო სფერო, კვლევითი საქმიანობა, მართვა, ასევე ინფრასტრუქტურა და ინტერნაციონალიზაცია უნივერსიტეტის საგამართლებლო პროგრამების. მე მიმაჩნია, რომ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს გარკვეული მიმართულებით სამუშაო უნივერსიტეტის მართვის კუთხით. უნივერსიტეტი უნდა იყოს უფრო მეტად გამჯგუარებული, რომ უნივერსიტეტში უნდა იყოს უფრო მეტად დეცენტრალიზებული მართვის სისტემა, ფაკულტეტები უნდა იყოს რაც შეიძლება დამოუკიდებლები, ისინი დამოუკიდებლად უნდა იღებდნენ გადაწყვეტილებებს ჩემი აზრით, მათ უნდა ჰქონდეთ ასევე ფინანსური სახსრების დამოუკიდებლად განკარგვის უფლება, და მე მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მექანიზმი იმისათვის, რომ ფაკულტეტები განვითარდეს და ასევე ამ ფაკულტეტებში არ მხოლოდ სასწავლო პროცესი იყოს წარმატებული, არამედ კვლევითი საქმიანობა. მეორე მხრივ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ სასწავლო პროცესი კიდევ უფრო იყოს გამართული. ჩემმა კოლეგებმა ახსენეს სასწავლო პროცესის ელექტრონული მართვის სისტემა და ამაზე დეტალურად არ შემჩნევები, მაგრამ მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი არსებული საკითხი, ვინაიდან ჩვენ სტუდენტებს პირველ რიგში აკადემიის პერსონალს ადმინისტრაციის უნდა მისცეს საშუალება, რომ მათ მარტივად ჰქონდეთ ხელმისაწვდომი ბაკალავრის კურსთან, ასევე იღონ ინფორმაცია სტუდენტებმა სახლიდან გამოუსვლელად, ასევეც და იღონ ნებისმიერი დოკუმენტაცია და ასე შემდეგ. ამდენად ეს პრობლემები გადაწყვეტას მოითხოვს. შემდეგ ასევე მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტების
უკეთ ამოსახურების სისტემა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდეს, ვინაიდან მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მე მიმაჩნია უახლოეს პერიოდში უნდა გადაიჭრა, ეს არის უკეთ დასაცხოვრებელი, რომელიც გაუმჯობესებას მოიპოვოს, ვინაიდან ეს აუცილებელია, თუნდაც უცხოელი სტუდენტების ან უცხოელი ჩვენი კოლეგების საკითხებისათვის. Da, ეს sistem auzilor gazetelor საჭიროა. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ უნივერსიტეტი გახდეს ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის კონფერენციისათვის, ვინაიდან ჩვენ ასევე ყავს ასეთი ამ კატეგორიის სტუდენტები, ასევე ბევრ სხვა სტუდენტს არავის საშუალებას, რომ ნორმალურად მიიღონ მონაწილეობა სასწავლო პროცესში. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ გადაიხედოთ სხვა ის სისტემა, როდესაც მე მიმაჩნია, რომ ზოგადად სასწავლო პროცესის და ხარისხის ამაღლება დამოკიდებული მხოლოდ ერთ კონკრეტულ კრიტერიუმზე ან მექანიზმზე, თუნდაც 21 ფულის დადგენას საგამოცდო ბარიერის შემოღებაზე დამოკიდებული ვერ იქნება. ახლა ჩვენ მე აფიქრობ, რომ რაღაც რადიკალურ გადაწყვეტილებას უნდა მივიღოთ, მაგრამ ეს უნდა იყოს კომპლექსური მიდგომა, როგორც აკადემიური პერსონალის მოწვეული კადრების ინფრასტრუქტურის, რომელიც სტუდენტებს გააჩნიათ და ეს კომპლექსურად უნდა იქნეს განხილული უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მიერ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ სასწავლო პროცესის ინტერნაციონალიზაციის სასწავლო პროცესის უკეთესად წარმართვისათვის ჩვენ მოიწვიოთ უცხოელი კოლეგები, რომლებიც იქნებიან ჩართული სასწავლო პროცესში. ამისათვის ვიზაში ზოგადად მიმაჩნია, რომ შემოვიღოთ ჩვენ ეგრეთ წოდებული მოწვეული პროფესორის ინსტიტუტი, ასევე შემოვიღოთ ეგრეთ წოდებული პოსტსადოქტორო პროგრამები, რომლებიც ჩვენ კადრებს ასევე მიუწვიოთ საშუალებას, რომ მათ ისინი ჩართულნენ უნივერსიტეტის სასწავლო პროცესში და კვლევით საქმიანობაში, ასევე გავაძლიეროთ ჩვენი აკადემიური რესურსი. ასევე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება უნივერსიტეტში, ვინაიდან საუნივერსიტეტო გარემო სასწავლო პროცესისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელოთ. ჩვენს სასწავლო პარკთან დაკავშირებით შევიძინოთ ტექნიკა, ისე აღჭურვა, რომელიც აუცილებელი იქნება სასწავლო პროცესის ნორმალურად წარმართვისათვის. ანუ მე ვფიქრობ, რომ უფრო დეტალურად ალბათ მიიქნება საშუალება აკადემიური საბჭოს წინაშე წარმოადგინოთ ჩემი პრეზენტაცია. ამ მომენტთან დიდ მადლობას მოგახსენებთ კურატორებს და კითხვები თუ იქნება მზადო არ კონკრეტულ უფასო. მადლობა. შეიძლება იყოს რეგიონში, მაგრამ საერთოდ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს პროვინციული. ამიტომ თუ მე გახდები რექტორი, მთელი ჩემი ძალისხმევა მიმართული იქნება იქეთკენ, სწორედ რომ უნივერსიტეტი იყოს ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტი როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთლიანად საგანმანათლებლო სივრცეში. და ამის ორი უმთავრესი წინაპირობა დრამისახება მე. ყველა სხვა რაც აქ ჩამოითვალა და არ გამიმეორებ ამ პრობლემებს დაწყებული ელექტრონული მართვის სისტემებით და დასრულებული სხვადასხვა საკითხებით სასწავლო კვლევით პროცესებთან დაკავშირებით, ყველა ეს პროცესები თავისთავად დამარდება და გადაწყდება თუ გადაწყდება უმთავრესი პრობლემები. და ეს არის რა? პირველ რიგში უნივერსიტეტის ავტონომიურობა. უნივერსიტეტი უნდა იყოს ავტონომიური, იმიტომ რომ ყველგან და თავიდანვე, როდესაც ის დაფუძნდა, მთავარი იდეა ეს იყო უნივერსიტეტის ავტონომიურობის იდეა. და მე მინდა სწორად გამიგო, ზოგჯერ გონიათ, რომ ეს ავტონომიურობა ნიშნავს რაღაც ყველაფრისგან და ყველასგან თავისუფლებას. ეს ასე არ არის. უნივერსიტეტი პირველ რიგში არის პასუხისმგებელი საზოგადოების წინაშე. ის არის საზოგადოების სიკეთის პროდუქტი და უნდა ემსახუროს საზოგადოებას და მოუტანოს უნდა ეს სიკეთე ყველა სხვადასხვა მიმართულებით. და მეორე, ჩვენ ახლა რაც არ უნდა ოცნების კოშკები ავაგოთ აქ, თუ უნივერსიტეტს არ ექნა სერიოზული ფინანსური ხარდაჭერა, თუ არ იქნა გამოყენებული ყველა ეს რესურსი, რაც არის სახელმწიფოში, ვერც ერთი ეს იდეა ვერ განხორციელდება. მე გულისხმობ ახლა აქ სხვადასხვა განვითარების ფონდებს და ასე შემდეგ. მე მინდა გამოვყო, უბრალოდ დავსვა და თქვენ ციფიქრებთ ამაზე ერთი მთავარი კითხვა: რა გვინდა ჩვენ და როგორი უნივერსიტეტი გვინდა ჩვენ? როცა ვსაუბრობთ უნივერსიტეტის იდეაზე, მე მგონი ყველას მოგვეხსენება, რომ არის ორი მთავარი იდეა.
ნაციონალური უნივერსიტეტები და პოსტნაციონალური ეპოქის უნივერსიტეტები. რა მინდა ჩვენ? განათლებული ადამიანები ავსტატო თუ რაღაც უნარჩვევებზე ორიენტირებული ადამიანები. ჩემი პოზიცია როგორც კანდიდატის და თუ მე გავხდე დირექტორი, ვეცდები რომ გავატარო სწორედ ეს ხედვები. იქნება ის, რომ ჩვენ უნდა აღზარდოთ განათლებული ადამიანი, დაფუძნებული ნაციონალურ კულტურაზე და მის ძირებზე, და როცა ჩვენი ნაციონალური კულტურის ძირებზე ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ევროპული კულტურა მსხვერპლობაში. ეხლა უფრო კონკრეტულად გეტყვით, მე მიწერია ჩემს სამოქმედო გეგმაში თითქმის ყველა ეს პრიორიტეტი, რაც არის ჩვენი რეგიონის და ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი ამ ეტაპზე და ბუნებრივია, რომ ყველა მიმართულებით ვიმუშავებთ იმისთვის, რომ განვავითაროთ სწავლება, იქნება ეს ტექნოლოგიები, იქნება ეს ინჟინერია, საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, აგრო-აგრარული მიმართულებები თუ სხვა, მაგრამ უმთავრესი და უპირველესი მე მაინც ვთქვი, რომ ეს არის განათლების მიმართულებები. მე საგანგებოდ მოიპოვე ინფორმაცია წინა დღეებში და მუშაობდი ამაზე. დღესაც კი, მას შემდეგ, რაც ჯერ კიდევ როდის ივანე ჯავახიშვილმა ბრძანა, რომ თუ საქართველოში მეორე უნივერსიტეტი გაიხსნება, ის აუცილებლად ბათუმში უნდა გაიხსნეს და რას გვაკისრებდა ჩვენ დიდ მისიას, მისიას სიტყვები მოგახსენებად, დღესაც კი ჩვენ განათლების მიმართულებით გვაქვს შეიძლება ითქვა სავალალო ვითარება, იმიტომ რომ თელ რიგ სოფლებში ჩვენ კიდევ არ არის დაკომპლექტებული პედაგოგიური პედაგოგიური შემადგენლობა და თელ რიგ სკოლებში ერთი ადამიანი ხშირად არაპროფესიონალი ასწავლის 85 საათს. და შეფრის დიდი სიურპრიზი იყო, ასე ვთქვათ, როცა დღეს მე აი დღევანდელი გაზეთი „მართველები“ გადაშალე და აქ სტატისტიკაც კი არ გამოქვეყნებული, რა ხდება სოფლებში და როგორი ნაკლებობა მასწავლებლების. ამიტომ მე ვთვლი, რომ აი ეს, ასე ვთქვათ, მიმართულება, განათლების მიმართულების გაძლიერება იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული ჩვენი უნივერსიტეტისთვის და ეს არის სახელმწიფოს პრიორიტეტებშიც და ამით ჩვენ აღშობდებით გარდამ საქვეყნო ინტერესებს. გარდა ამისა, კარგი, მე ძალიან მოკლედ გეტყვით, რაც შეეხება უნივერსიტეტის სტრუქტურას. არაერთხელ მომხდარა ფაკულტეტების რეორგანიზაცია და სამწუხაროდ ეს არ ხდებოდა იმ მიზნით, რომ ფაკულტეტები დალაგებულიყო ლოგიკურად. ეს ხდებოდა რაღაც პიროვნული აღარისტორებების მიზნით. ეს არ უნდა მოხდეს. და მე მაქვს ჩემი შეხედულებები, მაგრამ მე არაერთხელ გამიცხადებია, რომ არასდროს არ მიიღებ ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებებს და ეს იქნება ყოველთვის კონსენსუსის შედეგად მიღებული გადაწყვეტილებები. ეს შეეხება ფაკულტეტებს, მათ მოწყობას, მათ დამოუკიდებლობას. ახალი სტრუქტურებია საჭირო, რაც არ არსებობს უნივერსიტეტებში. ეს არის საკარიერო წესი უნივერსიტეტში, უკაცრავად საკარიერო ოფისი. სტუდენტი რო დაამთავრებს, არ უნდა მოშორდეს საბოლოოდ უნივერსიტეტში, არ უნდა ვიზრუნოთ მის დასაქმებაზე. ეს არის უზრუნველყოფა ასოციაციები, ეგრეთ წოდებული ალუმნი ასოციაციები, რომ არაერთხელ მოუბრუნდეს უზრუნველყოფა და დაეხმაროს უნივერსიტეტს და უამრავი ამის შესაძლებლობა არსებობს. და ეს არის მოგესწრება ჩვენ ბოლონიის პროცესში და ეს აუცილებელია საავთელი ცხოვრების მანძილზე. ამითი უნივერსიტეტი შეცდებს რომ უფრო მეტად ემსახუროს საზოგადოებას და ქვეყნის ინტერესებს. ну дальше შეკითხები თუ იქნება გიპასუხოთ. მადლობთ აუდიტორიას შევახსენებთ რომ კომიტარისთვის გაქვთ ერთი წუთი და კითხვის ერთი წუთი მაქსიმალურად მოკლედ შევამოწოთ. რეგისტრირებული რვა კანდიდატიდან აფარს მხოლოდ 7 ბალტონ ამთას ქიქავას დაუკავშირდით და მითხარო ქალაქგარეთ რა გაიხსნებდა, მაგრამ შესაძლებელია შემოგვიერთდეს ის დისკუსიის ფორმის დროს. ახლა გადავალ დარბასთან, ვისაც აქვს კითხვა, შეუძლია ხელი საწევით მანიშნოს და მას მიცემს იყოს. შეგახსენებთ, წარმოადგენთ თავი და ისე დასვით კიდე. საყვარელთა სამშობლოში ვარ. შემოგვიგები, ორი წელი პროფესორი. მე ვიყავ წარმოცული პრობლემა, რომელიც მე მიმაჩნია პრობლემად, მაგრამ არცეთი კანდიდატი არ შეგვიძლია. ეს არის ეგრეთებული ემერიტუს პროფესორის პრობლემა. ანუ აქ საუბარია იმ თემაზე, რომ ვთქვათ, ნაწილი დაბისკრეციაში 1000 ლარი და მეორე ნაწილი კი 160 ლარი. ანუ როგორ უფრო რამდენად სამართლიანი არის ეს მეტესტული ენერგიის პროფესორის არასაუბრო არ გახდა საფასო შეშმია და რა ზოგადად თქვიათ
აი ამ პრობლემაზე რო შეიძლება უფრო სამართლიანი აღწეს. მე მაქვს შეიძლება შეკითხვა ყველას მე. აი ამ და პრობლემაზე თქვენი ათი გამოვაკეთეთ. Ai tanca, ai țitlă, 518
1000 ლარი შემოდის უნივერსიტეტის ბიუჯეტში. 5 მილიონი ლარი და რომელიც დევს მუდმივად ფაქტობრივად უმოქმედოდ ماشي რაღაცა ბანკში. რეალურად უნივერსიტეტს აქვს იმისაშოვებო რომ აქტიურად უფრო ეკოლოგიურ საქმიანობას ეწეოდეს და გარდა ამისა სხვა რესურსებიც არსებობს. მეცნიერების კომერციალიზაციის ფასადები და აქ ციფრათა ჩამოთვლის სპეციალისტები. მეტი სპეციალისტები ძალიან დიდი წისულა 2008 წლიდან დღემდე უნივერსიტეტის ბიუჯეტი გაორმაგდა და მეტადაც მოიმატა და მე ვფიქრობ რომ ამ ფასადებით რესურსი არსებობს კიდე. ძალიან დიდი რესურსი არსებობს განვითარების და შემოსავლების კარდის ფასადებს. მადლობა. სხვა კანდიდატებს თუ ექნება სრულებს და ალბათ და ძალიან სამუშაო პროვაში კომპეტენტუნდა იყოს ეს ხარჯული რეგულო და ამისათვის მნიშვნელოვანია აი ჩემ მოსაზრება შესაძლებელია არ დამეთანხმოთ მაგრამ მე ვფიქრობ გარკვეულობა საჭირო ჩვენი აკადემიური დაწყება ზოგადად რომელიც შეიძლება პროგრესება პროექტი კომპონენტისგან პროექტის აქტივობისგან და სასწავლო პროცესში მონაწილეობ ჩვენ მე საშუალო დავაკეთე ანალიზი საშუალო აკადემიური დაწყების საკითხებს გაგკეთე და ამ ჩვენს პროფესორის აკადემიური დაწყებაში დაახლოებით 63% მოდელი მოდის სასწავლო პროცესზე. ანუ ესე იგი პროფესორი ძირითადად დაკავებულია ლექციების ფაქტიურ პროცესში მონაწილეობის კვლევაში. მე ვფიქრობ ეს აი ამ ადამიანების ჩამქრობ მომენტად საპროექტო პროცესში უფრო გაზრდის ვთქვათ სწავლის ხარისხის პროექტო პროცესის სტიმულებასაც შეუწყობს და აქ უფრო გადაიხედოს როგორც დაფინანსების პროექტი კომპონენტი და გაიზარდოს ჩვენს დაფინანსებაში მე ვფიქრობ რაც საშუალებას მისცემს აი ამ ადამიანის კონკრეტული ჩარჩოს სწავლის საგანმანათლებლო პროგრამაში და ეს მინდოდა მე ვფიქრობ და მე შემდეგ გავიწყოთ. აი ჩარტებს თუ შეიძლება. აი ჩარტებს. მე მაინც მინდა ასეთი რაღაც მოვიყვანო. ინფორმაციას რომ აი ესეთი ცნობილი მეცნიერი, ქართვალიანი მეცნიერი, წესიერი ხაცი, ადამიანი, როგორიც არის პროფესორი დოდა ვასილაძე, რომელიც 80 წელს უახლოვდება ემერიტუსი არ არის და 65 წლის ასაკში სხვადასხვა კვლევითი ინსტიტუტებიდან მოსული ხალხი შემიძლია ვთქვათ აუმსახურებლად დაუშვეს ემერიტუსის სამენსიო დია ასე არ შეიძლება უფრო მეცაც კერძი მე ვიცი მაგალითი რომ აი უცნობი პროფესორი ბერა ბერიძე ემერიტუსის მილიჯების ბოლოდინში გარდაიცვალა ასეთი ტენდენციური მიდგომები არ არის სამომავლოდ ცოტში. აი ეს უნდა გამოსწორდეს და ვიცი გინდათ აი აქეთა ვისაც აღირჩევთ ლექტორად. მოდი თავით მარტო ის კი არა კანონი ძალიან ხისტია როგორც იქნება. თავი არის ადამიანური მომენტები მიდგომა, გულისხმიერება და ცოტა კუთვნილი დამოკიდებულება ასეთი ძირფასი ადამიანების მიმართულებაც. თქვენი თავიანთი სიცოცხლე აი დაახლოებით 50 და 60 და 70 წელი მუშაობდნენ ეს ხალხი და მუშაობდნენ უნივერსიტეტში. როგორ დაუკაცრიათ ჩვენ? არაფრით. გავწინეთ ეს ხალხი. ყოვლად მიუღებელია და მე ბატონო თემურის მადლობა მიგაუთხრა, ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. მე შეხედავთ, ეს არ მომეცა საშუალება ეტაპურად მესაუბრა. აი აკეთა ჩემი გამოსვლა და შეგვიძლიათ ნახოთ. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს ძალიან ფართო მომენტზე წარმოგვიდგენი და ამას ვიღაცებს საბოლოო. სამი მანჩოს ცუდას ფოს კოლეგებთან და პოლიციელ გამოკეთებული ნაბლად ვეკნება. ჩვენ მისულეთ სამისიო პერსონალთან დაკავშირებით მათი ფასს შეკო გაიზარდოს და შესწავლილი იქნება ინფორმაციული რესურსები რაც არის დეტალურად უნივერსიტეტში და მას მიმოთ პროფესორი თოსი კოლეგებთან ინტერაქცია. და აღიერეთ იქნება ერთიანი პრინციპი ერთი წუთი სტუდენტები ელოდებიან ბატონო და დიდი ხანია უკვე და
რომიცეთ საშუალება წრების გარეშე. გამარჯობა, მოგესალმებით, გიორგი ბორხაძე, პროფესორი კოლეჯი ლექსის სტუდენტი. ან ჩემი კითხვა მდებარეობს შემდეგ და თქვენ თანაგაც კეთდება. ან მე რაღაცაზე შეთანხმებას უერთაში არ ისაუბრა ჟურნალისტის ფაკულტეტიდან. ან თქოს მოასამართლოს შეისწორა ფაკულტეტის ჩამოყალიბება და ზოგადად სამყაროდან ეს ფერჩუს უცხოს, ან როდესაც ფაკულტეტი არ ისაუბრა, გამარჯობა. წესები დაიწერია ქალაქ ბარელში. მადლობა, ფანტასტიკური სპეციალობა შეგვიძლია და მოვალი სასწავლოს მისთვის დიდი მასშტაბის სპეციალობა. წარმატებით გაუსაკრეტაციას გვექნება მიღებული. ნებატონო დაგეკრილია ასე აკრედიტაციისთვის გარკვეული. არა ეს პროგონა მინო თქვენს ოფისში. ჯერ ამას შევხვდა. აა, ხო, კი. კანდიდატები როგორ იქნება როგორ უნდა მოხდეს სტუდენტის როლის გარდა უნივერსიტეტის მმართველობა ან უნივერსიტეტის მმართველობაში ან როგორ უნდა წაეთოს პარტია ან მაგას ალბათ დეცენტრალიზაცია შეიძლება უკვე კონკრეტულად ხომ გვეთქვა ან რადგან სტუდენტი თავად და უნივერსიტეტი როლი ექნება ქვეყნებო აი ის უნივერსიტეტი იყოს საუბარი რომ უნივერსიტეტის მოგაჩვენეთ გარემოსა და პირდაპირ უნივერსიტეტიდან არ გერდე სასწავლო პროგრამის მაგრამ ჯერჯერობით მოხდენავად არ აღწევდა რა თქმა უნდა ეს სტანდარტები გაკეთებული ან ვის ძალ კომპლექსი ბაი მაგალითად საფრთხე ისრო როგორც უნივერსიტეტი გაკეთებული მაგრამ სტუდენტი და აჭიერ მარის ადაპტირებული სტუდენტი ლობა ან ვინმე სტუდენტი სტანდარტებში რო ჩაჭდეს, ასე თქვა, თუნდაც იგივე ესე სველი წერტილები და თქვენ იცით საერთო საცხოვრებელი ალბათ ჩვენს უნივერსიტეტს გაჩნდა საერთო საცხოვრებელი ფაქტობრივად სავალალო მდგომარეობაშია, მაგრამ აქაც დაგეგმილია რაღაცა წისვა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ამ ეტაპზე ისინი ფაქტობრივად ის თუ უნივერსიტეტის სახეა საერთო საცხოვრებელი ფაქტობრივად გამოდის, რომ ჩვენ ძალიან აბზრუნავს ჩვენ საკუთარ სახეზე. როგორ მასპინძლობთ ჩვენ სტუდენტებს ჩვენ საერთო საცხოვრებელში? ეს არის ძალიან დიდი პრობლემა სხვათა შორის. აქ არის სხვათა შორის პროგრამა საერთოდ უამრავი მიმართულებით, როგორ შეიძლება ისინი იყვნენ წარმოდგენილები. აი მარტივ მაგალითს გეტყვით, რომ საფაკულტეტოს აქ ჩემს კოლეგებს შორის ორი დეკანია, სხვათა შორის ქალაქონი ნარევი და ბატონი როსტოვი. არც მათ ფაკულტეტებზე როგორ არის, მაგრამ უნივერსიტეტში გამოიკვეთა ფაკულტეტზე, ვისაც უნივერსიტეტის ხმა, უნივერსიტეტის სტუდენტის ხმა პროფესორად არ არის სათანადო დონით ფაქტობრივად გათვალისწინებული. უნივერსიტეტის საფაკულტეტო საბჭოში სტუდენტთა რიცხვი კანონით გათვალისწინებულ ერთ მეოთხედზე ნაკლები არ უნდა იყოს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვაქვს დიდი ხარვაზე უნივერსიტეტის ფაკულტეტებზე, რომ სტუდენტები საფაკულტეტო საბჭოებშიც კი არ არიან სათანადო დონით წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის აუცილებლად უმოკლეს დროში უნდა გამოსულდეს ეს ხარვაზე. გარდა ამისა, სტუდენტების ჩართვა, მაგალითად ერთ ასეთ პროექტს შეგვთავაზებთ უბრალოდ. თუ მაქვს ამ საშუალება, მე ვფიქრობ, რომელიც ნამდვილად ითვალისწინებს სტუდენტების ჩართვას, რეალურად მათ ხელშეწყობას, თქვენ დამეთანხმებით, რომ უნივერსიტეტში არ მოქმედებს ინსტიტუტი, ეგრეთ წოდებული კურატორების ინსტიტუტი, არა,
მე მაქვს ასეთი პროექტი, რომ გავიზიარო დასავლეთის უნივერსიტეტის გამოცდილება და ტუტორებად დავნიშნო და დავიჭირო. ერთი და იგივე, ბატონო. მე მგონი, თქვენ არ უნდა დაანალიზოთ ეს ბატონო. ჩვენ დროს შეგვიძლია გიბატონო. აცალეთ რა, ეხლა ყველა თქვენ ხომ მეტყვით საჭირო. ზუსტად კითხავს პასუხო. არავითარ გადახდება არ არის და სხვათა შორის. მე მინდა რომ ეს გამოსილება გავიზიაროთ და ტუტორებად დავნიშნოთ და ავირჩიოთ არა პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც რეალურად ვერ ახერხებენ კურატორობა გაუწიოს ჯგუფებს ამის დრო არჩება, რეალურად ეს ფაქტია. არამედ მაღალი კურსის სტუდენტები, მაგისტრები და დოქტორანტები, ეს რესურსი უნდა გამოვიყენოთ და ფაქტობრივად ეს მათთვის იქნება კარიერული ზრდის ერთ-ერთი სტიმულიც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ფაქტობრივად
Calibra membrană tehnologie da, webis tehnologie. Nu rătăci, așa mi ar fi cei viu copilii papunici și institutii roi, roița. Cum a trecut acea epoca? Mi ar fi cei apoi. Cine spune da, vei un negoti. Ola nu crede curs am ambașii, mi toram. Ar în universitate iarii da puteți nebuni medicinieru universitate istorie bari da puteți nebuni medicinieru culevebta. Tu ești culevebi iarii că așa s-a bămisat. Da puteți terze. Îm institutul de bizgamoare nebuni. Mașin gaușvi tici ni s-a curat. Logoșe tăuștu plătit curat on tu fens gareș.
იმიტომ რომ membranul tehnologia არ არის უნივერსიტეტში არ მზადდება ეს სპეციალისტები და ასევე არ მზადდება სპეციალისტების იმის რა ქვია კვების გადამუშავება ასე იყო და ახლა არ ვიცი შეიძლება სახელი შეცვლა მაგრამ სახელი შეცვლა არაფერს არ ნიშნავს მეორე კიდევ ერთი ის რეგიონები განიცდის საშინელ დეფიციტს პედაგოგიურ კადრებს ვიცი რომ აქ არის პედაგოგიური ფაკულტეტი. როგორ აპირებთ პერსპექტივაში პედაგოგების საგნობრივ პედაგოგებს გეუბნებით მე მომზადების პროგრამების შემუშავებას, როგორ აპირებთ და პრაქტიკების ჩატარებას. და კიდევ ერთი არსებული ბაზა. დღეს უნივერსიტეტის არსებული ბაზა აბსოლუტურად არაკმაყოფილებს პერსპექტივას უნივერსიტეტის განვითარების. აბსოლუტურად. მე ვამბობ მთელი პასუხისგებლობით. როგორ აპირებთ უნივერსიტეტის განვითარებას არსებულ ბაზაზე? იმიტომ რომ რაოდენობრივად ის ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაიზრდება არსებულ ბაზაზე, თუ ვიტყვით რომ თანამედროვე პარკებით მომზად ის აშენებას და იმას ამ არსებულ ტერიტორიაზე ესეც არ მოხერხდება, თო თქვენი აზრები გვიწრათ ამ საკითხზე. კიდევ ერთი მქონდა მე ისა, მაგრამ ის მოგცა შევითქვა, მაგრამ მე მაინც დავუმატე. თითო საათი მარკ იქმედებს ექსპერიმენტაციის საათინება ემერიტუსების გამოყენების. ერთი წუთი გაგწევთ. შეფასო კოლეგებო, სტუდენტებო, მე ერთხელ წელში გავცემ პასუხს და დაკავშირებს კოლეგებს მინდა. პირველი სწავლების ხარისხი მეტად დაკავშირებულია მართალწამებით ინფრასტრუქტურის განვითარებასთან. აქ სამი კომპონენტი შეიძლება იყოს: უნივერსიტეტი, სახელმწიფო და ბიზნესის პარტნიორობა. ვფიქრობ, რომ ბიზნესთან კარგი ურთიერთობა, გარკვეული მოსინჯები გავაკეთეთ და ისინი მზად არიან არამარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ უცხოეთის ბიზნესმენები, ასევე სხვადასხვა ფონდები, რომლებიც მზად არიან ლაბორატორიების, ასევე სასწავლო აუდიტორიების შექმნის, ასევე მაღალი ბრენდის სასტუმრობა გამოთქვეს უგელი მათი სახელობის აუდიტორიების შექმნის, ზოგადად არსებობს მრავალფერი კონკურენტი იმისა, რომ ინფრასტრუქტურა გამვითარდეს. ახლა რაც შეეხება სწავლების ხარისხის ამაღლებას, აქ შესაძლებელია ერთობლივი პროგრამების შექმნა. ჩვენ ახლა 4 ქვეყნის მონაწილეობით ვაკეთებთ და იქ არის მრავალი კომპონენტი დაცული იმისათვის, რომ სწავლების მრავალი ხარისხი იქნას მიღწეული. პირველი, ვინ ასწავლის? ანუ ლექტორმა, სწავლებლებმა უნდა გაიარონ სტაჟირება უცხოეთში. არამარტო სტაჟირება, აქ საუბარი არის, რომ ისინი იქ ასწავლიან, ეგრუბენ გამოცდილებას და შემდგომ ჩვენთან ჩამოდიან. ასევე უცხოელი ლექტორების მონაწილეობითაც. ასევე ელექტრონული სწავლებაც შეიძლება ჩართული იყოს აქ. და ის ცნობილი მეთოდები, რომლებიც სწავლების ხარისხს უკავშირდება. რაც შეეხება პედაგოგების მომზადებას, მე ვიცი ჩემი რაიონის მაგალითზე, რომ ეს მეტად მნიშვნელოვანია. ბავშვები ბოლო წლებში დარჩნენ სკოლის მოსწავლეები, სხვადასხვა ლექტორის მასწავლებელს უწევს არაპროფილით ლექციების ჩატარება, ინგლისურის ლექტორს უწევს თქვა ბავშვობის დროინდელი გერმანული სწავლება და ასე შემდეგ არის მაღალი არაპროფესიონალიზმი, იმიტომ რომ არ არის უბრალოდ კადრი ამ ქიმიაში ან ფიზიკაში და მონაწილეობა მომდინარეობს. ამ მიმართულებით მეტი კონცენტრირება, მეტი თანამშრომლობა იქნება საჭირო და უნივერსიტეტმა შეიძლება სხვადასხვა გამომაცხადოს განათლების სამინისტროს ერთად, რომ კონცენტრირებულად ზუსტად იმ კომპეტენციის მქონე პედაგოგების მომზადება. თუმცა მინიშნებები არის, რომ არის სხვადასხვა ტიპის პროგრამები, როდესაც ახალისებენ სტუდენტებს მიდიან მაღალმთიან რეგიონებში სწავლებისათვის, თუმცა ეს საკმარისი არ არის და შეიძლება კიდევ ფესოცკოლის მრავალი ხერხის გამოძებნა. მადლობა. იქაც უპასუხოთ ამოწვა ერთ წუთში და რაღაც მეორ თემას არ შეიცავდეს და მოსაზრებებს ეს ხელი ზუსტად გაწერილი იმაში რაც გასწრა სამოქმედო ასაბიერ დაბრუნება დაკავშირებული და კითხვის ავტორებს მიდავთ ხოლმე კიდევ რომ შეიძლება რომ მოსაზრებებს კითხვას არ ერთად მოიგოთ და კითხვა იყოს კაფეოდ რომ ბევრი დრო არ დაჭირდეს ამ საბადო გარნეზე მე შეხედე განათლების მიმართულებით მეც აღნიშნე ჩემს გამოსვლაში როცა გამოვდიოდი ეს პრობლემა ნამდვილად არსებობს და მე ვიცი რომ განათლების ფაკულტეტი ძალიან აქტიურად მუშაობს ამ ეტაპზე მასწავლებლების მომზადების ახალი პროგრამების აკრედიტაციისთვის
ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და სახელმწიფო მოგცა პირდაპირ ეს შეკვეთა რა 2015 წლიდან უნდა აუქმეთეს ეს ახალი პროგრამები და ყველა დაერეხა შეწყობა ექნება ამ პროგრამებს. Მაგრამ ეს მარტო არ არის პროგრამა, იმიტომ რომ აქამდე მუშაობდით, აქამდე უშვებდით კვალიფიციურ კადრებს, აქამდე მოქმედებდა განათლების სამინისტროს პროგრამა, რომელიც 400-მარიან დანამატს აძლევს მომავალ წამდეს მამაქთიან რაიონებში. მე ვფიქრობ, რომ აქ ისევ შეიძლება ამოქმედეს, აი რაც საუბრობდით, რომ აი ხელშეკრულებითი ფორმები, ანაზღაურების შეკრება იყოს დააფინანსებული. Universitetma მაღალმთიანი რაიონების წარმომადგენლები ამ შემდეგ რამდენიმე წელი მაინც რომ იმუშაონ იმ სოფლებში. მე წერა რა არ და ზედმეტი ემოციებით გამოსვლა და არ გავამხილეს ფაქტი, მაგრამ ახლა გეტყვით. აი ესეთი საოცარი ფაქტი, იმიტომ ამ მიმართულებით რამდენი ვისაუბრე, რომ ჩვენი ერთ-ერთი კოლეგა მუშაობს რიზეს უნივერსიტეტში მოგეხსენებათ, ეხლა კარტუს ასწავლის. Და მასთან მივიდა რამდენიმე ახალგაზრდა წასული ჩვენი მაღალმთიანი ერთ-ერთი სოფლიდან და უთხრეს, რომ ძალიან წნებოდა სული იმაზე, რომ აი ქართულად წერაც კი არ იციან წესერა და თქოს, თუ შეიძლება აქ გავიგეთ აკადემიური წერის კურსო. იმიტომ რომ ერთი მასწავლებელი გვასწავლიდა ჩვენ სოფელში ხუცაგარსო. დღეს 21 საუკუნეში ზაქარია ჭიჭინაძის დონეზეა, ჩვენ კიდე და რაღაც ასეთი მძიმე მე მაგრამ არ თავიდან ძალიან წარმომედგინა ეს, მაგრამ ეს არის რეალური პრობლემა და ამ პრობლემაზე რა თქმა უნდა უნდა ვიმუშაოთ და უნდა განათლების ფაკულტეტი მუშაოს ამ ახალ პრობლემაზე. ეს არის ერთ საფეხურიანი 360°-იანი პროგრამა, დია, ეს არის მასწავლებლის მომზადების სრულიად ახალი და თანამედროვე პროგრამა. და რაც შეეხება ხარისხის გაუმჯობესებას, მე მაგალითად ასე ვფიქრობ, რომ მოგესწრება თქვენ ჩვენ ახალი ციკლი აკადემიურ თანამდებობებზე კონკურსების გამოცხადების იწყება 2017 წლიდან. 17-18-19 ეს მომდევნო სამი წელი იქნება სხვადასხვა საფეხურის კონკურსების წელი. აი სწორედ მაშინ უნდა ძალიან ისე რეალისტურად და სტუდენტების აზრის გაქვამის წინებითაც და რეალურად უნდა ისეთ ახალმა დაიკავოს აკადემიურ კონკურსში თანამდებობა, რომელსაც შეუძლია, რომ მისცეს მაღალი ხარისხის სოფლა ახალგაზრდებს. Da, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ როგორც სინაზლებში იყო თქვა ქალაქების კონკურსი, უნდა იყოს საჯარო ლექციები და როგორც სხვა უნივერსიტეტებშია სტუდენტებს უნდა ჩაერთონ ამ მოსმენის პროცესებში და მათი აზრიც უნდა იყოს გათვალისწინებული. გარდა ამისა უნდა გავითვალისწინოთ ის გამოკითხვები, რასაც ამდენი წელია ვაგროვებ და ძალიან კარგად დეტალურად და გამძლეობას წერია იმ ყველაფერი შეფასების თვალსაზრისით. ესეც იქნება ერთ-ერთი მექანიზმი გასაუმჯობესებლად. და მომეცით მეც პერიოდის სიტყვით შევეცდები ერთში ჩავედიო. აი ასე მესმის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის სტრუქტურა რეალურად ის უნდა ახდენდეს ანუ მონაცემები რომლებიც ხარისხის მართვის სამსახურში უნდა იყოს. ეს არის მონიტორინგის, ევალუაციის და შეფასების და ბაზის მარკეტინგული პროცესი. ეს მონაცემები ყველა უნდა ქონდეს ხარისხის მართვის სამსახურს და სწავლების ფათაშორის აქ მენეჯმენტშიც არის პრობლემები, თქვა. მე ვფიქრობ, რომ საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამების კოორდინაცია უნდა ხდებოდეს დეპარტამენტის დონეზე, ხოლო სადოქტორო პროგრამების კოორდინაცია საფაკულტეტო დონეზე. გარდა ამისა, როგორ უნდა სულყო, ჩვენ უნდა მივცეთ ჩვენს პროფესორ მასწავლებლებს განვითარების საშუალება. ეხლა ყველაზე მაღალი საფეხური, ყველაზე მაღალი ხარისხი, რასაც ჩვენი უნივერსიტეტი სთავაზობს, კვალიფიკაცია გახლავთ აკადემიური დოქტორი, ანუ PhD. სხვათა შორის, ჩემი ყველა კოლეგა გახლავთ, ასე ვთქვათ, მეცნიერებათა კანდიდატი, PhD ხარისხის მატარებელი, ანუ. Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენს თანამშრომლებს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ კვალიფიკაცია აიმაღლოთ, თუნდაც უნივერსიტეტში მუშაობის პერიოდში და მე სწორედ ამიტომ ფიქრობ, რომ უნდა შეიკრას ჩვენს უნივერსიტეტში პოსტდოქტორანტურის საფეხური. და პოსტდოქტორანტურა იქნება კვლევა. არა, მე სახელმწიფო ამართლებს ჩვენ ყველაფერს და კი ბატონო, არა, მე ვთავაზობ. კი ბატონო, მე ვთავაზობ, უბრალოდ ვთავაზობ. პროექტი მაქვს ასეთი, ეს პროექტი განახორციელა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, სადაც ყოველ იქანი პოსტდოქტორანტური საფეხური იქ მოქმედებს. ასევე დასავლეთის უნივერსიტეტებში
Da, să vă შეიძლება მე ვფიქრობ რომ უნდა მივცეთ ჩვენს თანამშრომლებს სწორედ განვითარების საშუალება რომ პოსტ სადოქტორო ნაშრომი პოსტ სადოქტორო კვალიფიკაცია მიიღონ მათ. ეს იქნება ერთ-ერთი სტიმული მე ვფიქრობ ასე ვთქვათ მათი პროფესიული განვითარების. Dede mamă. Anarchenda. Ena pasuport pirlul șeful poze dar atunca ți-am înțeleba. Arari Avgeni Dumitru de la ce. Robeli, Robeli se pitra. Bleni ce să ne vedeti. E vitfali. Iba tot ce să se ableba dam zmeguli sami cimiero meveta. Sinjume da ia tot ăsta am șe studentებს რომ მიმართ მოკლედ პასუხობ ძალიან კომპიუტერო უკვე ეცნობა და მოსამზადებელი ხდება ეს და ზუსტად უპასუხოთ კითხვაზე ვთხოვთ ძალიან. აქვს კიდევ ვინმე სურვილი რომ მაგრამ შეიძლება ის პასუხი დავუკოსო. Надо раз кого-то на арену сорат сорат репликит შეიძლება და რაღაცა საუბარს. Имазе მეც მინდა გავაკეთებოდეთ ა მასაულების მომზადების პროგრამა დაცალდა დაგილავა ჩვენ თაში დასაფერო უნივერსიტეტის დედაქალაქში. Наши გასაკვირის პრობლემა მხოლოდ უნივერსიტეტის დასაცავი არ არის. დაბალების პრობლემა არის ფსიქოლოგიის საკვე და ვიცი რომ ცენტრალური დაავადების სამინისტროს შეიძლება დაკვირო. ამაზე ზრუნავს. ჩვენ შეიძლება ჩვენ შეიძლება გავაუშვათ 100 200 დაცემის სტატუსის მასალები, მაგრამ მისი გარანტიის აქ სხვა მიმომები ეს. ეს თქვენ ძალეთ პროფესორ შეესაბამება, ერთხელ ვერ დაგეთახული რომ ჩვენ პროფესორ შეესაბამება. ეს მე ახალგაზრდა გადაგვიდია ძალეთ. Ჩვენ აჯანს თავობას ვეფარება უნივერსიტეტს, სწორედ ბერეთის ინსტიტუტებს და აბარტო შედახვისათვის და ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა რა თქმა უნდა ამას მოყვა 2008 წლიდან ერთე თავობათა ბიუჯეტი ბიოლოგიური როგორც აკადემიური პერსონალის ისე ბერეთის ინსტიტუტის თანამშრომლობა და ჰელპას. ეხლა თუ თქვენ ვიქოთ რომ მეცნიერება ხოლმე ფაკულტეტზე უნდა გააკეთდეს და იქ გაკეთებული მეცნიერება ყოჭია ეს შეიძლება სკეპტიკურად შეხედოთ და გამონათქვამს იმიტომ რომ ეხლა აგრარული და მემბრანული ტექნოლოგიების ინსტიტუტი პირდაპირ აგრარული პროფეს ნამდვილად შეესაბამება იმიტომ რომ აგრარული პრაქტიკაა აგრარული და მემბრანული ტექნოლოგიების ინსტიტუტი ჯერჯერობით გათავსებულია სწორი პოზიციაზე იმავე ფაკულტეტზე სადაც სწავლება ხორციელდება აგრარული მიმართულებით ეხლა ჩვენ დაგვიბრუნეს შენობა მიშაშვილის ქუჩაზე და იქ გადავიყვათ როცა იქ იყო აგრარული და მემბრანული ტექნოლოგიების ინსტიტუტი, იქ ჩვენ ჰქონდა მაგისტრატურის მიმართულება, კავალდონ ბარედაძე დამეხარებოდა იქ ისწავლებდა. სასწავლო კვლევით კომპონენტი იქ იყო სინთეზში და პედაგოგიური კადრებიც იქ არ ლაპარაკობ კიდევ ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტზე, რომელიც თანამშრომლებს ასევე საათობრივი მოწვევის წესი ლექციებს კითხულობენ ფაკულტეტზე და ერთობლივი ერთობლივი პროგრამის ახორციელებენ, რაც შეერთობლივად არიან ჩართულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბაზის პრობლემას, ეხლა უნივერსიტეტის სახელმწიფო სტატუსის გახლა, თუ ჩვენ უნებლივია ჩვენი საცდებით ვერ შევძლებთ, რომ სადმე კონკრეტულ ადგილას რაიმე კორპუსი ავაშენოთ ამ ისი მშენებლობა წარმოიწყო. ჩვენ შეგვიძლია ამ მიმართულებით გამოდიოდეს პერსპექტივის გათვალისწინებით თავობასთან ერთად დავსახოთ გზები თუ როგორ სხვადასხვა სამას იყო საუბარი, მაგრამ რისი შესაძლებლობაც გვაქვს იმას ვაკეთებთ არსებული ფართების და მარტო ეს კორპუსი არ გახლავთ უნივერსიტეტს რამდენიმე კორპუსი აქვს. ორი კორპუსია კიროსმანზე, მწვანე კორპუსზე, მიშაშვილის ქუჩაზე, ასე რომ ჩვენ რისი შესაძლებლობაც გვაქვს ბიუჯეტიდან იმას ვაკეთებთ. ეს კაც შესაძლებლობა მე პერსპექტივაზე მეც გავცემ ასოს რამდენიმე სიტყვას ვიტყვი ასო კითხვას ამ საკავშირებით ეს სამდრო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი არის ინტერესის განახლება და ეს მიმართულება იძლევა საშუალებას რომ სამის უკვევით იმიტომ რომ არის ჩართული როგორც უკვევით ასე არის საბოლოო პროცესში მე გამოვხსნა ჩემ გამოსვლასთან მიმართებაში საგანტო ფუნქციონ მიმართებაში სუსტად საგანტო ფუნქციონ მიმართულებები არის ის მიმართულებები რაც შეიძლება როგორც კვლევითი ასევე სასაო პროცესის გაუმჯობესებას აგრეთვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის და მე ვიცი რომ სახელმწიფოსთან არის ბრძოლა სხვა
სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტის დაფინანსებამ დაკავშირებით. მე შევიდე ერთი კონკრეტული მაგალითი მოვიყვა ბათუმის სამედიცინო საზღვაო აკადემიაში. უახლოესი ტექნოლოგიის დარწმუნებული ცენტრი, რომელიც ბოლომდე დაფინანსებული არის სახელმწიფოს მიერ, მე დარწმუნებული ვარ, როდესაც შედგება პროექტები ინიცირება და წარმოიდგინოთ ჩვენგან, მეორე შემთხვევაში იქნება ხარდაჭერა. ერთი წუთი, თუ ერთი წუთი ჩართეთ მიკროფონზე. მაშინ შემდეგ მიკროფონზე. იგი რა არის? არის. ორი საერთოდ ჩემი აზრით, ვიდრე ისეთი ლექტორები, ისეთი აკადემიური პერსონალი, რომელიც რექტორის კანდიდატის არჩევნებზე პირველი ხომსვამს ხელფასის და პენსიის გაზრდაზე უნდა იყოს გაძლიერებული უნივერსიტეტიდან. ასეთი ლექტორები არიან სამართლებრივი ფაში ნუ გადაიქცე. ხორე დარბაზს და ისვას ვეგარ დაარჩევ. მიკროფონი გაგიშე. ძალიან დიდი გოგიშე. ისვას გადავაკეთე. აა. შენ ხარ საშუალება არა. ეს ისთვის დაობაში ორჯერ მიაყენო ადამიანებს შეულაცო. ასი. შეიძლება უნივერსიტეტის ერთი წუთი. დავასრულე, შეიძლება მომეშლები დაგასრულოთ. შეურაცხო ფაში. არ დასრულებ. არ ორგანიზატორი დიდი გოგიშე. ყველასა დიდი გოგიშე. ერთი და ბრიგადალო კიდე ზოზე რაც მაინტერესებს მოგელო კანდიდატი. მე ვიმე. ბატონიდან კითხვა. ბატონი ირაკლია ბანავისა მაინტერესებს. 2015 წლის თებერვალში ოცდას სპორტსა და ახალგაზრდობის დეპარტამენტს ჩაადარა ფორუმი. სადაც მე განაცხადე რომ მომავალ სასწავლო წელს შეიქმნებოდა ელექტრონული სისტემა. მომავალ სასწავლო წელს უკვე დასასრულს უახლოვდება. ელექტრონული სისტემა არ შექმნილა. ბატონ მახალს ნაკაშებს მაქვს ეგიტორსაც გააოცა მან Facebook-ში ასეთი საარჩევნო პროგრამა ფრაზა იყო რომ უნივერსიტეტი უნდა შეინარჩუნოს განვითარების კურსი. რომელი განვითარების კურსია საუბარი, როდესაც კითხვა-პასუხის რეჟიმი იწყება ხელფასების მომატებით და არა სტუდენტებზე ორიენტირებული პოლიტიკა. მადლობა კურატორებს. ეს იყო კითხვა. მე კითხულობ, ბატონო, რატომ გიგულობდი? მე ყველას მინდა გთხოვ. მიუხედავთ იმისა, რომ ის საუბრობს და სიტყვა ჩამოვარდა, შეიძლება აეთანხმებოდე. აა შეიძლება მეც თვლიდე რომ არ არის თორმე კითხვა დასვა ხელფასებზე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმ ადამიანს მარტივად არ უნდა შევაწყოთ მიაღწიო. ეს მისი შეხედულება. დაიმალეს არ არის შევაწყოთ, მაგრამ მე თვლიდე შევაწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ მეც არ მომეწონა ეს კითხვა, არ არის უნივერსიტეტის არც ლექტორი, არც სტუდენტი, არც ლექტორობას ვაპირებ და არც არავინ თანამდებობა სულელი არა გამიგო. არა იმიტომ რომ უნივერსიტეტი არ მომწონს, რომ დროა. კარგი გოდიში რამე გიწევთ. ბატონო, ახლა თუ ჩათვით საჯარო შეიძლება უფასო. იმიტომ თავიდან ფორმატში დაისვა ეგეთი თემა. პიროვნული კითხვები აქ არ დაისვა. თქვენი გადასაწყვეტია თქვენ თუ გადა ჩათვით საჯარო. ბატონო, მე გოდიში შესაძლებელი მომგეთ რა მიცოდი და პირი კითხვეგონა რომ შეკითხო კონკრეტულ კანდიდატთან იქნებოდა. თუ ასეთი იყო ამის ბაღარბულა ფორმა და ინტერესია უნდა უპასუხოთ. მე პირიქით მეკობა, ერთი კანდიდატებთან იქნებოდა საკითხი. რაც შეეხება ელექტრონულ სისტემას, რაც თქვენ თქვით, რომ მე გავაჟღეთ და ამას ვაჟღერებ, ნამდვილად მიმდინარე სასწავლო წელს ფიზიკა, მათემატიკისა და კომპიუტერული ცდილება და ფაკულტეტზე არის დეკანიანი სილოთო არა, სადაც არ გვესწრება. უნივერსიტეტის მარკის ელექტრონული პროგრამის მაკრობირება მოხდა მიმდინარე სასწავლო სემესტრში, მეორე სემესტრში. ამ პროგრამის მაკრობირება იწყება და დაწყებულია პრინციპში მთელი უნივერსიტეტის პირველი კურსების მასშტაბით. რას დაგეგმილი იყო, შეიძლება ტექნიკური მიზეზი ცოტა შეფერხდა, მაგრამ მომავალი სასწავლო წლისთვის ჩვენ ისედაც მინდობილი ვაქვს იმათი ივათი მიერ აღებული ვალდებულება, რომ მომავალი სასწავლო წლისთვის
უკვე სრული დაგვირთვით ამუშავდეს ელექტრონული მართვის სისტემა. დღეს პატეშორის საქმეზე დამნაწველი კოლეგები ამაზე კიდევ ერთხელ გავაბრუნებთ უნდა და ისიც აღნიშნეთ, მაგრამ მე ამიტომ ესე დამოკიდებულებაში გამოვიტანო საჯარო. თუკი ჩვენი ძალები, ჩვენი რესურსი ვერ ვახერხებთ ამის ორგანიზებას, მაგრამ მე ვამბობ უკვე ამოლაცის რეჟიმშია, მაშინ ჩვენ მოგვიწევს არსებული პრაქტიკის გამოყენება და უბრალოდ სხვა მოდელების შეძენა და მორგება ჩვენს უნივერსიტეტს. ეს აქვს სხვა უნივერსიტეტებს, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ იმიტომ, რომ სპეციფიკა ყველა უნივერსიტეტს თავისი აქვს, ჩვენ გვაქვს ყავს აკადემიური პერსონალი, რომელსაც ხელეწიფება მის გაკეთება და ამიტომ მას მიეწო ეს საქმე. მე იმედი მაქვს, რომ მომავალწლისთვის ეს სისტემა დაიმედება. დიდი მადლობა. მე როგორც მახსოვს ასეთი განცხადება გავაკეთე, ჩვენ უნდა შევინახოთ ჩვენთან არსებული მიღწევები და არა რაც კურსი არ იყოს საუბარი. კი ბატონო, ხოდა არის პასუხი. ძი მე საერთოდ მომხრე ვარ იმისი, რომ ჩვენ ვიყოთ ობიექტური და ეს ამ შემთხვევაში ეს განცხადება უკავშირდებოდა იმას, რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს მიღწევები, კარგი მიღწევები. ამას შევადარებ 2008 წელს, მაგალითად, როდესაც მე აღმოჩნდა ადმინისტრაციაში, მე ვიცი რა მდგომარეობა იყო მაშინ, მაგრამ 6 მილიონი იყო უნივერსიტეტის ბიუჯეტი. ეს არის 17 მილიონი. მაშინ მე კი არ ამბობ ეს როგორი ხარჯები, ანუ მაშინ მაგალითად დავა იყო იმაზე უცხოეთში ვინ გაეშვა. მაგალითად, რამდენიმე მაგალითს აი სტუდენტის უცხოეთში Erasmus პროგრამები რაც ეხლა გვაქვს, დაახლოებით 19-ა თუ არ ვცდები. იმ დროს იყო იდგა საკითხი ისე, რომ ვის ჩაეცვა ეს კარგად, ვის კარგად ჩააცხოვა და ის თავდა და უცხოეთში მობილურობდა. ამიტომ არსებობს საკითხები, რაც რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა დრო ამისი არ არის და მე შემიძლია თქვენ მითხრათ, რამდენ უფრო მეტი წარმატება გვაქვს თუ ხარვეზი, როცა დრო იქნება ამისთვის და გარწმუნდეთ, თუ არსებობს საკითხები, რომელიც პრობლემები გვაქვს. მაგალითად გეტყვით, რომ 2008 წელს არსებობდა პროგრამა უკვე ხელი კონტრაქტიც არსებობდა, რომ ეს ელექტრონული სისტემა, რომელზეც ასე ბევრს ლაპარაკობთ ჩვენა, აი იმ დროს არსებობდა, მე მიგვიწვის 8 წლის შემდეგ კიდე არ არსებობს მაგალითად ეს და რა ხდება, აი რა კითხვა მაქვს მეც, ანუ არსებობს ესეთი საკითხები და ჩვენ თუ გვექნება პირად შემდეგ შეხვედრა გვექნება აგვისტით, რა გვაქვს მიღწევა და რა არის ჩვენი გარკვეული წარმატება. აი ეს კიდე ჩემი პასუხი შეიძლება როდის გამოდის არაფორმალურ გარემოში კიდე დაუჭირდა და გავხდა. ხოლო ერთი რეპლიკა. უბრალოდ ლაივ სტრიმით გადაიცემა ეს დისკუსია.
დისკუსია უნდა გაკეთდეს ჩანეთის გაზეთებში და ყველაფერი ეს უსასრულო საქმეა. ბოდიში ვიხდი, უბრალოდ იქნებ დრო გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ძალიან დიდი ბოდიში. კითხვები იქნებ სტუდენტების საუბრის გასა. მაგრამ თვითონ საკითხოს. კი ბატონო, თვითონ კითხვა, კი ბატონო. ბოდიში. ჩახის, ჩოლოქის იქეთ და ხულოს იქეთ არ გასვამი. ბათუმში დაიცვა ბაკალავრიატი, მაგისტრი ბათუმში დაიცვა, დოქტორანტურა ბათუმში დაიცვა. Ამიტომ ამ პროვინციულ ამ ინტერნეტ კონსულტაციას სული განახლება მიღებული ბათუმში.
ანუ აუცილებელია საერთაშორისო ლექტორები და თუ ციტირების კოეფიციენტს გადახედავთ და მე გადავხედე საერთაშორის არც ერთ უმაღლეს პროფესორს ახლა არ ჩამოსახედავს ვინც საკებარია ჩვენთვის ვისაც ჩვენ აბახოთ და ვახსენებთ საერთაშორისო არც ერთს არ აქვს ციტირების კოეფიციენტი ერთიც კი არა და აღარ გავარკვევთ თუ არცი დაგეხმარებით იმაში რომ მსგავსი გამოგიხდეთ არ დება და დაგეხმარებით იმაში რომ ეს ნახა კითხვა არის ასე რა კითხვა დასვიდა, კითხვა და რეპლიკა. კითხვა დასვიდა. მე მაინტერესებს თავი რა, ან თქვენ ისაუბრეთ ყველაფერზე. ავტომობილის საკითხი დაისვა საკითხი ისაუბრეს განავრცეს, მაგრამ თავი რა. ანუ არაპოპულისტური გადაწყვეტება, რასაც ნიშნავს კადრები და კომპლექტები უნივერსიტეტი, ჩვენ ამაზე წლების განმავლობაში ვსაუბრობთ, ბიძაშვილობით, ნათესაობით ზოგადად, ძალოვანი უწყებებისგან დანიშნულით, წინამთავრობის, ახლანდელი მთავრობის ინიციატივით დანიშნული, თუნდაც წინა რექტორის ინიციატივით დანიშნული, მე სახელებს არ დავასახელებ, მე მახსოვს მეგობრების შვილები, როდესაც ინიშნებოდნენ დეკანის მოადგილეებად, ხარისხის სამსახურში და ასე შემდეგ. კითხვა არის შემდეგი. როგორ მოახერხებთ ავტონომიის დაცვას? იმ კუთხით, რა კუთხით თქვენ საუბრობთ, სახსრებს მოიტანთ, ფინანსურ სახსრებს, მაგრამ მე შეიძლება დავუშვათ უნივერსიტეტს ავტონომიის საპასუხო. დიდი მადლობა. კითხვას ყველა კანდიდატს უსვამთ, რომ ხარისხის სამსახურის არავის ბიძაშვილი არა. არავის. დიდი მადლობა ხალბატონო. არ ვიცი ყველა, ბატონო. რეპლიკა. არა, კი, მაგრამ ხალბატონო, მე თქვენ სახელი არ ვიცი, გიბოდიში მიკროფონი რო ჩართო. რომ ხოშ არის. ანუ ბოდიში ძალიან შეურაცხყოფილია, ძალიან ხო რა. ეს თემა დაუყოვნებლივია. ჩვენ ისი გამომივიდა, ისი გამომივიდა, ისი. არ არის. შეიძლება. კარგი, მოდი ერთი წუთი, მოდი ერთი წუთი. ეს უნივერსიტეტი განვითარდა, ია უნივერსიტეტში სწავლობდი, ვიცი, აიწყოს უნივერსიტეტი და ნამდვილად დაფიქრდა ამწების მასალაზე. მოდი. არც კანდიდატს არ უთქვამს, ის დიდი ბოდიში ყოველს მაგებს, ხცებ და ძალიან მიყვარხართ და ხარ შემოგინდებს ნების თქვენგან, როცა რექტორი ძალიან დიდი მადლობა ხალბატონო და კანდიდატებს ოჩა შეკითხვა მე როგორც გავიგე როგორ გაათვალისწინებთ უნივერსიტეტს ნახევრად უმრავ მაგრამ ვისგან და როგორ და რატომ მე მიკროფონს აკეთე შეკითხვა და ასურდე ახლა რა არის ციკლო სტუდენტები უფრო ემოციონები არიან ცხადია და რაღაცობს რაღაცებს სტუდენტებს ნუ შევეჯიბრებით იმიტომ რომ ეს ჩვენ ყველას ყავს გამომილი სტუდენტობის პერიოდი ჩვენ უბრალოდ პირდაპირ და მადლობა უნდა გადავხადოთ სტუდენტებს რომ ცხადია მათ აინტერესებს უნივერსიტეტის ბედი შეიძლება არაკორექტულიც არის ზოგჯერ ჩვენ ვართ არ ვიცი ახლა ერთი რაღაც დასმული იყო შეკითხვა ავტონომიას რაც შეიძლება სხვათაშორის არჩევით ხალბატონმა მარინამ გასცა და ვეთანხმები პასუხი ასე უნივერსიტეტის ავტონომია ნიშნავს გასაგებია დამოუკიდებლობას მაგრამ ამავე დროს ავტონომია ნიშნავს ანგარიშვალდებულებას სადაც სახელმწიფოსთან და საზოგადოებასთან ეხლა ავტონომიურობის ხარისხი რა თქმა უნდა უნივერსიტეტში ვერ იქნებოდა მიღწეული იმ პირობებში როცა უნივერსიტეტის რექტორი თქვა მე ბატონ ალიოშას ძალიან დიდი პატივს ვცემ რა თქმა უნდა მაგრამ უნდა გითხრათ უნივერსიტეტის რექტორი როცა ხელისუფლებამ პირდაპირ ჩარევით დასვა ამ თანამდებობაზე რეალურად ხო ჩვენ მე ვიყავი აკადემიურ საბჭოში და საზოგადოება მიცის ეს ხო ავტონომიური თავის კვედებში ცხადია ვეღარ იქნებოდა ხო ცხადი ასე რომ მე ახლა ძალიან ამ საკითხზე სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი
რა ურთიერთობა ექნება ვთქვათ უნივერსიტეტს საერთოდ სახელმწიფოსთან რა ურთიერთობა ექნება საზოგადოებასთან რომელთანაც არ დაანგარიშვალდებული სხვათაშორის ჩვენთან ჩვენს უნივერსიტეტში აუცილებლად უნდა გამიხილოთ ყოველ შემთხვევაში მე ვთავაზობ ჩემს კოლეგებს გამიხილოთ ჩვენი იურიდიული სტატუსის საკითხი შესაძლებელია ოღონდ ჩვენ პროფესიონალთა ის წარმომადგენლობით ორგანოში მათ შორის მაგალითად მე ვგულისხმობ რას ჩვენი უნივერსიტეტი არის სსიპ ანუ საჯარო სამართლის იურიდიული პირი მაგრამ იმ დროს ამავე დროს ჩვენ ვიცით ისიც რომ ჩვენი წამყვანი უნივერსიტეტები ჩვენი პარტნიორული უნივერსიტეტები 2011 წლიდან მოყოლებული სხვა იურიდიული სტატუსის მატარებლები არიან. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ამ სტატუსეც შესაძლებელია დისკუსია გამართულიყო ამ შემთხვევაში და გამართოს ამ საკითხზეც კი. რომელიც გაცილებით მეტ ბერკეტებს ქმნის მაგ ალბათ ამიჯნული ის თანამშრომლების ფორმები, რომელიც უნდა იყოს შემუშავებული. ჩვენ მართულობის პერიოდში ეს ფორმები იქნება შემუშავებული, ძალიან კაფიოთ, რაშიც მონაწილეობას მიიღებ ჩვენი სტუდენტობა, ჩვენი აკადემიის დასრულები. იორკი, ბატონ მოხდეს საკუთრებას. ფანდერობა რომ გავხვდეთ, ხატო. ბაგრატიონი ოდიში ერთი წუთი რიქში დგას ადამიანი გიორგი გის მამაღლა ცოტა რა არის გიორგი ცოტა მამაღლა თუ არა არის ის გიორგი არის მის ხმა და იქნება აქეთ გამოხვიდე და მანამდე სხვადასხვა მოდი ახლა აქიდან შეიძლება მანამდე დასო მანამდე რომ დასო შეიძლება ხანია რიქში დგას ადამიანები ხალხო როგორ გავაკრობა მოდი თამარ მოდი გასვას კითხვა სანამ გიორგი შემდეგი არის გიორგი და თამარის ადგილზე იქნება ა კარგი მოიჭრო მოთმინებ ძა
მოგესალმებით, კითხვა კონკრეტულად, მაგრამ კონკრეტულად კითხვამდებით, როგორ პატარა რაღაც მომხარი დავაკეთო, პირველი რაც ხო რომ უნივერსიტეტის ავტონომიურობა ამ თემით უნდა დაიწყოს ზოგადად საუბარი და შეგვიძლია უნდა გაგზავნოს საუბარი რომ უნივერსიტეტი ეს არის სამეცნიერო კვლევითი ადგილი, რომელიც არ უნდა გაგზავნოს კადრები, უნდა მხოლოდ მომსახურების სფეროში და სადაც უნდა გითხარდებოდეს კრიტიკული აზროვნება. კითხვა მეტყობა ძალიან კონკრეტული, ბატონურიასთან, თქვენ ახლა თქვენს პროგრამაში ერთ რაღაც ჩემთვის გაუგებარი რაღაც საქველმოქმედო რაღაც შეგდა. ალბათ მოგეხსენება, რომ უნივერსიტეტში არსებობს უკვე ასეთი ტიპის რაღაც ასეთი ტიპის ვარიანტი, რომელიც ეხმარება თუნდაც. ან რა საჭირო იყო თქვენს პროგრამაში ამ ტიპის ელემენტის ჩადება, რომელიც უკვე არის. Da, am სამეცნიერო კვლევით თემაზე რო შევთავაზეთ საბოლოოდ, ის რომ უნივერსიტეტი უნდა იყოს დაწესებულება, რომელიც მეცნიერ მუშაკებს გამოძიებს და არადაწესებულება, რომელიც უბრალოდ მომსახურების სფეროში მინტას ან ვიღაცას გამოძიებს, მგონი ამაზე სადავო და საკამათო თემა არ არსებობს. მადლობა. მადლობა. მადლობა, გიორგი გისმენთ. ფინანსების საჩვენებს დაკამი დაღნიშნო რომ უნივერსიტეტის ფინანსდო არასდროს ეს ადმინისტრაციის სათამაშოა და კიდევ აქ უნდა დავამატო რომ ბატონო ანუჭა ფელდეს არჩევნებზე ანუ ფინანსების საჩვენებზე საუბრო სწორედ თქვენი ხალხომელმაც ბოლო არჩევნებში აკადემიის ჩაიერე უხეშა მას გავაგზავნებ ასევე ამ გახდეს ის რექტორ რომელმაც დღემდე ხმა არ მოიგოთ არ იბრძოლა 2007 წლის 8 ნოემბრის დაბების შესახებ გამოძიებული იყო და უნივერსიტეტს აღადგინა თავისი სტატუსი, ყველა წარმოგვიდგენილი პროგრამაში იყო რაღაც პრობლემები, მაგრამ არც ერთი პრობლემა არ შეედარება იმ პრობლემას, რაც არის ცირეული, ეს არის სისტემის პრობლემა. სისტემა, რომელმაც დღევანდელი უნივერსიტეტი აქცია 13 კლასად, რომელიც ორიენტირებული არის მხოლოდ უნარებზე და არა აზროვნებაზე, რომელიც ქმნის სტუდენტს, ქმნის აზროვნებას, რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ დასაქმების ბაზაზე და ის არაფერ განსხვავდება რობოტისგან, რომელიც განვითარებულ ქვეყნებში ასრულებს საქმეს. მადლობა ძალიან. ხო, აღვუ ცოტა მოკლედ გიოღოთ რა ხო. ძალიან კარგი თავსენას ან ბატონო ახაზმა და ქარბატონო ამარინა ამ განვითარების ამ როგორ უნდა განვითარდეს კლევან უნივერსიტეტში კი არ უნდა იყოს დოგმა ძველი ცოდნა უნდა შეიქმნას ახალი ცოდნა კი არ უნდა იყოს ჩვენ დამოკიდებული უცხოელებს ამერიკელებს ევროპელებს ცოდნა ჩვენ უნდა მაგრამ ეს უნივერსიტეტი არ ხდება იმიტომ რომ მხოლოდ ისწავლება ის რაც შეიქმნა ადრე გამითარება სად არის მე ვხედავ ეს სწორედ ერთ-ერთ კანდიდატ ახსენა ეს არის უკან დახევა და გასაზრებით გამოხატვის უკვე. დავასრულე. კითხვა ძალიან მაინტერესებს როგორ აპირებენ ელექტრონული სისტემის გამართვას, მაშინ როდესაც არჩევანი არ არის და ლექტორების რაოდენობა არ შეესაბამება სტუდენტებს და ასევე ძალიან მაინტერესებს 7000 სტუდენტს როგორ მოიზიდავთ, მაშინ როდესაც თორმეტ ადგილიან აუდიტორიაში 28 სტუდენტი ის. მადლობა. ვარ გასვენის. ხო ვიდა მე რა უპასუხონ ერთად ასე. მოდი მახლა. ერთი წუთი. ბარემ დასვას კითხო, ამით კითხებს ამოვიწურებ და ბოლოს უკვე შეჯამ. იგი კითხავს ამთავრებთ ამით ერთი წუთი. ერთი წუთი. ასე უსასრულობაში ვერ გადავალთ მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში. კი ბატონო, თავისუფალია შემოსვლაც და გასვლაც, არ არის პრობლემა. ჩართეთ მიკროფონი. არა უშო. ერთი წუთი ვაცალოთ მიძგავის რომ გავიდეთ. არა, ყველზე არ ვარო ბატონო, სხვაგანია და რა შეიძლება ერთი რამ ერთი რამ სტუდენტების საფრთხე. მესმის ემოციონები ხარ?
უფრო დიდი მოთხოვნები გაფიდრე უნივერსიტეტში არსებობს, მაგრამ ემოციები მართლა ვისწავლოთ პირველ რიგში და მეორე. ა დივანზე ჩვენ აქ არიქნებით. თუ ვერ რა დრო დაგვჭა? ბარ გამოვაცხადოთ. ნუ დავასრულე. დაგვჭა 4 კითხვა და ამის შემდეგ რომ დავასრულე. დასვანეს ახალგაზრდები და მე თავაზობ რომ 4-ვე ეტაპობრივად დაიშვას და მე უკვე თითოეულმა შეჯანო პასუხები. რა შეიძლება ახლა სტუდენტებს ნებისმიერ დროს მე მგონი თუ რაიმე ინდივიდუალური კითხვები გაიწეს. არავინ აღემანებათ არ ყოფი ადამიანებისგან, ანუ კანდიდატებს უცხო. ნებისმიერ დროს ამ Facebook-ში მიწერა და პირადად რო კითხოთ, მე მგონი ეს კომუნიკაცია ჯერჯერობით არსებობს. ამიტომ პირად კითხვებზე საუბრობთ. დღეს ახლა ყველას არ კითხვებს. ასა რეგლამენტი რა. რეგლამენტი კი მაგრამ ლექტორები დავჭარბეთ და ლექტორებს არ ვაძლევთ საშუალებას და სტუდენტებს. კი ბატონო, მაგრამ სტუდენტები დგანან რიქსი და ბატონო. ვიდი, თამარ მოკავშირე. А там что ведь когда начала мегобрема изауре, я умерла в танце, система реально говорит, сабадро логики тренеба, критики пирдапир интерьер, так, гдес реально საქართველოს უნივერსიტეტში არის ჩვენთან არსებობს ეს პრობლემა. А პრობლემის მოგვარებისთვის აუცილებელია უნივერსიტეტი დაუბრუნდეს თავის არის რეალურად მეცნიერ კვლევა, კვლევა და მეცნიერება. თუ ეს არ იქნება უნივერსიტეტში, ვერაფერს ვერ გამიქანდები და სწორედ ეს აკრია ჩვენს უნივერსიტეტს, სწორედ ეს ჩვენ შემა მეგობრება, როცა თქვენ რომ აი ვართ პროგრესულები, ვინაიდან ჩვენ ვიწყო სპეციალისტები რომლებიც ვითარდება არიდება კრიტიკული განათლების კვლევა და პლუს პრაქტიკა. რა თქმა უნდა, პრაქტიკა. განსხვავება რომ ეს პრობლემას არ წარმოჭირს ჩემი აზრით, არავითარი კავშირი არ აქვს მას განათლებასთან. ეს არის პირველი საკითხი. და ვფიქრობ რომ იმისთვის რომ განათლება, კრიტიკული განათლება განვითარდეს, მეცნიერება და ყველა შეეცოს ხელი, აუცილებელია თუ შეიძლება დავასრულდეს კრიტიკულ განათლებას. შეგვიძლიათ მერე ისაუბროთ, აუცილებელი ამისთვის უნივერსიტეტის კონდეს ფინანსები. დღეს რეალურად ჩვენ საუბრობთ კერძო სტრუქტურის და რაღაც ფონდებიდან მოძიებულ თანხებზე. ეს არ არის საკმარისი ნორმა, იმისთვის რომ უნივერსიტეტი განვითარდეს. მე ვფიქრობ ამისთვის საჭიროა რომ ჩვენ ყველა სტუდენტებმა, ლექტორებმა, ხელმძღვანელობამ ყველა ერთად მოვითხოვოს სახელმწიფოსგან პირდაპირ საბუჯეტო დაფინანსება იმისთვის რომ უნივერსიტეტი განვითარდეს. მე 4 წელი ამ უნივერსიტეტში სწავლობდა, ეს არ გამიგია არავისგან, არც ლექტორისგან სამწუხაროდ, არც სტუდენტებისგან და ყველა დამტოვოთ რომ სტუდენტები დღეს იმყოფებით სიგნალებში და ჩვენ რეალურად რობოტიზირებული გამყარება ხდება იმისთვის რომ იაფასიანი მუშაკელები გავხდეთ. სწორედ ამას უნდაებდებოდო და ეს არის ერთ-ერთი მთავარი საშუალება. მეორე შეკითხვა საკითხი უფრო ზოგადად, ჩვენ როდესაც საუბრობთ მეცნიერებს ან ლექტორებს გამიქარებაზე, როცა ლექტორებს აქვს ძალიან ბევრი საათი, როცა მათ არ აქვს საშუალება რომ მეცნიერებს კი გამიქარდნენ, როცა რეალურად მათ უწევთ აი ამ საბაზრო სისტემებში და კაპიტალურ სისტემებში ლოგიკურად აღმოჩნდნენ გადაჭენ, ჩვენ ვერ ვისაუბრეთ მეცნიერების გამიქარებაზე. მაინტერესებს თქვენგან რა კონკრეტული საშუალებებით აკვირდეთ აი ამ პრობლემების თუნდაც ნაწილობრივ მოგვარებას იმისთვის რომ მე გასაუბრებელმა ეს არ მოხდება ერთ დღეზე, ერთ წელზე და ასე შემდეგ. ანუ რა პოლიტიკა უნდა გადადეს თქვენი აზრით და რა კონკრეტული სტრატეგია გეგმა გაქვს იმისთვის რომ გამიქარდეთ ჩვენ ყველა მეტად. მადლობა. გამარჯობათ, მე ვარ თემო ზაქარაძე და საერთაშორისო ურთიერთობების მესამე კურსი. მე მაქვს ბატონ ირაკლისთან კითხვა. ბატონო ირაკლი, როგორც ვიცით, თქვენ ჯერ კიდევ გზანდებით რექტორის მოვალეობის შემსრულებელი და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა სამართალ დაურღვევა, რომ თქვენ ხართ ამავდროულად რექტორების კანდიდატი და ასევე რექტორების მოვალეობის შემსრულებელი და მეორე კითხვა მაქვს კანდიდატებთან პატივცემულებო, როგორ ფიქრობთ, ანუ თქვენ არ დაგიჩნდათ პრეტენზია, იმიტომ რომ მე თვითონ გამიჩნდა ეს პრეტენზია და პროტესტი ისა რომ ბატონი ირაკლი ამავდროულად არის რექტორის და არის რექტორის კანდიდატი. მადლობა. შემდეგი მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. გავს უდა მასხიძე, ელემენტების სტუდენტების ფაზობის თავმჯდომარე ჯეპინო. ჩემი ორი შეკითხვა მეტყველა თითოეულს თქვენგანაც. ერთი ცოტა ზოგადად. მოკლედ, მოკლედ ოღონდ თავარი. ცოტა ისინი ჩვენ სახელმწიფო გააფორმა ასოცირების ხელშეკრულება ევროპასთან. ეს შეხო ჩვენს უნივერსიტეტთანაც და ის შეხო. ჩვენ უნივერსიტეტის სამედიცინო მარანტი არის გასული პროგრამები, რომელიც ხორციელდებოდა ერასმუს მუდუსის პროგრამით. ასოცირების ხელშეკრულებამ შეზღუდა იმ მხრივ, რომ ჩვენს უნივერსიტეტს აღარ აქვს ერასმუს მუდუსის სტატუსი. ცოტა ხანში აუ გამოგვედეს ერასმუს პლუსის სტატუსი, რაც ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ უნივერსიტეტმა უნდა იზრდოს იმაზე, რომ სხვა უნივერსიტეტებიდან ჯერ ჩამოიხვანოს სტუდენტები და ამ შედეგადაც უკვე ექნება აქედან გაშვების მექანიზმი. ანუ დაახლოებით 2016 წელს ჩვენ უნივერსიტეტში დასვენის პროგრამები ახალი იქნება.
ეს არის ნორმალური ჩვენთვის ნახევარი. მე მხოლოდ ერთი კანდიდატის გამოვიცნე კონკრეტულად საგარეო ურთიერთობებიდან. ხოთ აი თუნდაც ამ თემაზე დაფიქრდი გვითხრა, იმიტომ რომ მე გული შეკვიო ასეთად ერთეულები ამბობს ევროპაში დამბადო სურვილი რომ მაგისტრატურაზე წონდეს საშუალება გასაგრძნობლად წავიდეს. და მეორე შეკითხვა იქნება უფრო კონკრეტული შემიზღვი. თქვენ გეგმა საკმარისი დრო ისაცის რომ ვიცოდეთ გაასწრო მეოთხე იუნის კურსდამთავრებულებია. თვით თუ არ არის ყველა მეოთხე კურსს უკრებლი უნდა იყოს მათია, როგორც ეს ხდება საერთო იუნიტები. დიდი მადლობა მადლობა სალო იქიდან დავიწყოთ და ვიყოლ ბადონ ბესკი დაიწყეთ და შემდეგ იგივე მოგესალო არო ბატონო ხალბატონო მარიდა მაშინ თქვენ რომ უპასუხოთ და გორჩავედისა და გამორჩა თქვენი და პირველ რიგში უპასუხოთ ეს საკითხი რაც თქვენ დასვით და შეიძლება დაფინანსება სწორედ ეს თვითმე რომ ორი მთავარი საკითხი უნდა გადასცეს ტურისტებს თუ მაშინებავი დარბაზში. პირველი ავტონომიურობა და მეორე საჯარო დაფინანსების და სახელმწიფო და თუ ეს ორი საკითხი არ გადასცნა, ვერც ერთი სხვა საკითხი არ გადასცდება. ამითი დავიწყებდა და თუ იმის გონია რომ ეს ორი საკითხი ერთმანეთს ეწინააღმდეგება, ძალიან ცდება, იმიტომ რომ სახელმწიფოს ინტერესია რომ უნივერსიტეტი იყოს ძლიერი და დამოუკიდებელი და ეს არის სწორედ სახელმწიფო ძლიერების საწინდარი. ამაზე იყო აგებული თერჩები გაუსვლა. Რაც შეეხება კლერების დაფინანსებას, მე ჩემს სამოქმედო პროგრამაში მიწერია, რომ ბიუჯეტის ნაწილი უნდა იყოს მიმართული კლერების პროექტების დაფინანსებაზე, რაც ამედავს მე ხო გასული წლის ბიუჯეტის ნაწილი და ის ნამდვილად არ არის ასაბული. დაგულისხმობ მე, არის სამეცნიერო ფონდები და გრანტები მოგეხსენება, მაგრამ არის პროექტები, რომლებიც იძლევენ მაღალ კონტროლს, მაგრამ ვერ ფინანსდებიან. აი ასეთი პროექტები შეიძლება უნივერსიტეტმა თვითონ დააფინანსოს და თუ ამ ეტაპზე ჩვენ არ აქვს დიდი ფინანსური შესაძლებლობები, მე ჩვენ პროგრამაში ვიწერია, რომ აი ქმნის ფანხარად შემოდის უკვე არსებული გრანტები და ნაწილი ეწინება უნივერსიტეტ ბიუჯეტში მოგეხსენება და ეს ჩვენ ბიუჯეტში მითითებულია. აი იმ თანხების საფუძველზე მაინც შეიძლება რომ დავიწყოთ აი საგრანტო პროექტების დაფინანსება, რომ სტიმული მისცეთ მეცნიერების განვითარებას. თუ დავაკმაყოფილეთ თქვენი შეკითხვა, რაც შეიძლება გაცვლით პროგრამებს, ბატონი ზურავის შეკითხვა იყო თუ აღწდები, მე დეტალური საუბარი მქონდა თემაზე ხალბატონ ლიკანთან, მოგეხსენება თქვენის არის ოფისის ხელმძღვანელი საქართველოში, მაისის თვეში ის ჩამოდის ჩვენს უნივერსიტეტში და დეტალურად დავასწროთ რა პერსპექტივები გვაქვს და რა პროგრამები ამოქმედება. არ არის მას ეპრესიისტურად ნამდვილად დადგა საკითხი, რომ ჩვენი სტუდენტები მობილობის მანდარში ვერ მოძრაობენ. და გარდა ამ ერთი ოფისისა თქვენიც უამრავი სხვადასხვა სარად ჯობის პროგრამაა და ჩვენი სტუდენტები ამცოდასა ძალიან გაწული ევროპის საფო განვითარებას. მე ვფიქრობ, რომ აკრედიტი
მეური საკითხია, მაგრამ მეტი თავარია ხარჯი. მეცნიერებს უნდა მეცნიერები მეორე უნდა წავახარჯო. სტიმულირება ჭირდება და ეს სხვადასხვა კომისიებმა შეიძლება იყოს, მაგრამ ერთ-ერთი არის სადაც უკვე ვთქვიო, აი ყველაზე აკადემიურ დაკვირვებაში ვერ ვარ პროფესორი. ჩემ მხოლოდ ჩემი ფასდება, მხოლოდ ჩემი ლექციები და რა ლექციები ვიყო პრაქტიკულად შეგვიდა. 73% დაახლოებით პროცენტულად ჩემი საქმეც არის ეს. მე პროექტის საქმეც 10 დრო და 10 ლექი არ მჭება. უნივერსიტეტი ამას არ მიფასებს მე. რა რა შემი გამოაქვეყნე. ან პროექტი კომპონენტი თუ არ გაიზარდა, აკადემიკ დაფიქოში პროფესორები პრევალებს არ აღდგენენ, ანუ როგორი არის კომპონენტი, ხო, მეტი მოცულობის არ იქნება, მაშინ რა არის დაინტერესება პრევალს არ იქნება, ხო? შემდეგი არის გაცვლითი პროგრამა. აი რა კარგი დეტალი მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ ეს ჩვენ გვაქვს დაახლოებით 25 უნივერსიტეტთან უცხო 25 ქვეყნის უცხო 65-ზე მეტი უნივერსიტეტია სტატისტიკის მიხედვით რაც შევხედე. ამ უნივერსიტეტებთან გვაქვს ჩვენ ძალიან ძლიერი კონტაქტები როგორც ვიცი, მაგრამ არ გვაქვს ჩვენ ერთობლივი პროგრამა, აი თუ ისმის ვინმე უცხოენოვანი, თუნდაც არც. ეხლა როგორც ვიცი მედიცინა შეიძლება ერთი, ასე თუ აღწდები ანუ ეს რატო არის? არა, უცხოენოვანი არის ერთი და ასე შეგვიძლია ერთობლივი პროგრამა. ერთობლივი რა არის? კონსულტაციები რა არის? ანუ რა ამას ვაკეთებ? დავასრულებ. ეს ერთობლივი რატო არის მნიშვნელოვანი? ჩვენი აკადემიური რესურსის დაზღვის, ასევე საერთაშორისო კურსის გააქტიურების ერთადერთი ამას მნიშვნელოვანი საფუძველია ეს, ხო? ამჟამად პრაქტიკულად ხავს, მაგრამ არცერთი პროგრამა არ აქვს და როგორ მოიზიდოთ? ანუ ჩვენ ამის არ მუშაობთ. ეს ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ ხო შეგვიძლია ინგლისური ხო მედიცინა ხო დავიწყოთ. ეს ხო შეგვიძლია ადრე დავიწყოთ. ახსნები ხო შეგვიძლია დავიწყოთ. ეს პროგრამები თუ არ იქნება სხვაგვარად გადავაფიქსებთ და მეუბნები ეს მიმაჩნია ასევე ფინანსების გაზრდის მნიშვნელოვან საშუალებას. ჩვენი შემოსავლების ბიუჯეტის გაზრდის სერიოზული საშუალება არის სწორედ ჩვენ სხვადასხვა პარტნიორებთან ერთობლივი პროგრამის გაფასება. აი ეს არის მიკროფონი დაში. გაბლობა. აი, გაბლობა.
გასწორებულად მიკროფონი არ არის ჩართული. აა, მაპატი. ნუ ბატონი მოხაზის სასუფთა დაკავშირებით გამახსენა და რა შეედავერო რომ ვაშებს ჩესო. მასე რა მიგდა რა. მე თქვენ იურისტი ხართ და არანაირი აკრძალვა ჯერ არანაირი. და თქვენ გაქვთ ჩაიხედეთ ჯულია კანონში. კანონის შესაბამისად რეგისტრირდით და ყველა უბრალოდ სხვა სამართლის წესებს გავსაყოთ. თქვენ არ აკონტროლებო პირდაპირ კანონში წერეთ. რა თქვა? თქვენ რა აკეთებს? ეხლა რა საკითხი დავაწერე და რა დავაწერე. მე ხრი სო ჟურნალისტის შეკითხვა იყო. მე ასე და იქვე დავაფიქსირე. მართალი და ამას ვერც ვეთქვათ. ბაბო ბალხას აქვს უპირატესობა. სხვა კანდიდატებში გადამწყვეტი არ იქნება გამახსენდი. არა, ერთი წუთი. ბატონო ირაკლი, შეიძლება. ეხლა საპოლემიკო არაფერი ვიქნებს, მე გიგაგიმართე ჩემი სტატუსი. აი, ერთი შეკითხვა. არა, ის ჩაბია. ისე შემდეგ ამასთან დაკავშირებით ერთი კარგი ცდილადება მექნება. მე არ შეიძლება მიკროფონი თუ ასეთი ახლა აქ ძალიან კარგად თიხვა. დემოკრატია, ცივილიზებული სამყარო, ყველაფერი. თუ ასე თქვენებს დაინტერესებთ, რვაკაცის ასარჩევი არ უნდა იყოს და იქნება ხუთ მაგას ვარ უცხებს ხა. თუ აკადემიის პრეზიდენტს, მე როგორც აკადემიის წევრ კორესპონდენტი თბილისში, 80 კაცი ერთად ვიკრიბები, ერთ ასე აუდიტორიაში და 4-5 კაცი არის იქ კანდიდატი და ერთმანეთს იქ ჩვენს ყალცი აბსოლუტურად ხვდება. მივდივარ აკად სრულიდა ასოცირებული პროფესორი ვიცალა მოგძამი იქ წარადგენდი და მას მაგალითად ეს დამშაშაბი შეიძლება და უკვე ის უნდა მიცეს მას მაგარ. მაგის უნდა მიცეს. ამის უნებას ბაზრე 5 კასი ამოდება. ჩვენ ამას ორგანიზაციაში მხოლოდ 5-მა კასა უნდა აიჩოს ეხლა ჩვენი დევანი და დაგაგდეს პრობლემი გაკეთება და ესე ის არის. ბრავო, ბრავო. მე მეორე სალონე ბახო, თქვენ ჩვენი წარჩინებული სტუდენტი ხართ და მე მეუბნება რომ თქვენ წვალებოცინა. თქვენ და სხვა მიზანსა რამდენად მისა შეწოლილა გაჩნია. როდესაც ჩვენა ლაპარაკობთ საკითხზე, ბაზაზე ლაპარაკობთ და 25 ჰექტარი სამეთოს გაჩა. არ შემოვიდეს სააკაშვილის იმ დამატებულ აზრებში. გააუქმეს ინსტიტუტი პოლიტიკა. შემდეგ გააუქმეს ფაკულტეტი, არიდა ყველა კომუნიკაცია ბაზაზე. მე მინდა კონკრეტულად თვითონ ისანა აგენ ახლა გამოვიდა ესო და
ila baraka martsa ikedan movivat chven ertat ak akhalgazmo organizatsiyoshi mushovit absolutnat vas qvelas qvelta qvela shesazdoba vitsi absolutnat ekhla etsudi me maintereset kvitkhari da konkretulat qveni lektorat archevis pirovebshi tsvanekotsze is fakulteti axsdgeba tu arasdgeba kargi matloba batorezo salomeb სამწუხაროდ ახლა იმდენი აკოდას ვეღარ შეაწყვეტინა ბატონო. ბატონო რა დიდი ბოდიში გააგზელე. აი ესე თამიდროვე და მე ქალბატონ მარინა და ბატონო მარინა თუ რაიმე დასამოწმებია ბატონო ზე ის კიდე. ძალიან თუ აღარ შევაწყვეტინო და უკვე ძალიან რაც ვიანია რა. ასა და ნო ლაინი ამერიკაში ბატონო დიდი ამბავი. ეს და ბატონო ფოსტო ბარიშა და აკრობატი ფაქტურა საგებობთ.
ერთხელ შეგვიძლია ინდივიდუალურ რეჟიმში და სწორედ ეცოვის ერთ-ერთი გადებით მისებასაც იქნება, თუ ის გამოიხედებს ამ ორი ურთიერთობას სტუდენტების არამარტო მოსაზრებით, არამედ აქედან გასაშორებლად. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან დიდი პლუსი და ეს საფრთხე არ გამოიწვის 2016 წელს, ამ ოთხი მეტიად გასაკეთებელია. მათიაც ფინანსური რიგის საკითხია, ბუნებრივია, რაჯობია 800-700 კაცს ერთად შემოსილს და საში არ ხოცნილ ქუდებს, მაგრამ ეს ჩვენ გადავწყვეტებით გამოეკეთები და რაკი არის ფინანსური რესურსი არ ქონდა იმ წარჩინებულ სტუდენტებისთვის, რომელიც რაღაც 91-92-დან ზევით ამთავრებდნენ უნივერსიტეტს. თუ კი ჩვენ და დინამიკა ნახეთ, მაგრამ ახალსა აღნიშნა 2008 წელს იყო 7-6 მილიონი, დღეს არის 17 მილიონი უნივერსიტეტის მიმართ. თუ კი დინამიკა კიდევ უკეთესობისკენ წავიდა, მე არ ვფიქრობ, რომ მათი შემოსვლა ძალიან კარგია, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ პირველი რიგის ამოცანა. სხვა პირველი რიგის ამოცანების გვქონს. ესეც თავის რიგს ნახავს, როცა უნივერსიტეტის ბიუჯეტი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და სხვა სახსრები იქნება ლოსიდული. ბატონმან ძალიან უკვე შევატყვე რომ აუდიტორია იშლება იღლება რაც შეიძლება ხო ჩორეთთან დაკავშირებით თუ რა არაფერი საკეთებს დაკავშირებით პოლიტიკაში შევა ძველ ამ იმუნიტეტურობით რომელიც მაქვს ბატონი სახელმწიფო უნივერსიტეტთან და მაქვს ბატონი სახელმწიფო საზოგადოების მიერ ნამდვილად გამო და მე ვფიქრობ, რომ აქვს ძალიან ჯანსაღი, ძალიან თბილი, ძალიან მიგობრული თანამშრომლები. და შეიძლება აუდიტორიებთან დაკავშირებით საკითხს. ამ კითხვასთან მიმართებაში ჩვენი მთავარი მიდგომა არის შემდეგი. ჩვენ სტუდენტს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ მიიღოს მაღალკვალიფიციური განათლება და ჩვენ ლექტორ მასწავლებლებს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ მათ შეძლონ გამართულად სხვადასხვა ლექციების ჩატარება. უცილობთ მატეოტექნიკური ბაზა სწავლებასთან დაკავშირებული სხვადასხვა ასპექტები პირველ რიგში იყოს დათვალისწინებული. რაც ეხება პროექტ კომპონენტს, ბატონ მარხას ვეთანხმები, სასწავლო პროცესთან მიმართებაში ჩვენი დაჯგუფება ძირითადად შემოიფარგლება ლექციების კითხვით და მიუხედავად პროექტ კომპონენტის დაკავშირების უნდა იყოს აუცილებლად შეტანილი და მით უმეტეს ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული რესურსი დამატებით კვლევით ინსტიტუტის სახით და რაც შეეხება კვლევით ინსტიტუტებთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ გვაქვს ძალიან სერიოზული რესურსი ამ მიმართულებით. მაშინ ძალიან მოკლედ გავაკეთებ ახლა რომელ გაიმართოს ის საკითხი. ერთი არის, რასაც არის ფუნქციას გაწერილი და მეორე არის ადრე რეალურად გეცდება. მე ვსაუბრობ იმ საკითხზე, რაც უნდა გაკეთდეს რეალურად. რაც შეეხება სისტემატიკურ პროგრამასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად ერთადგეს. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ განსაკუთრებით ყველა მიმართულებით. ეს იქნება ერასმუსის სტიპენდია, ეს იქნება სამთავრობო სტიპენდიები თუ სხვა ტიპის სტიპენდიები და უფრო მეტი სხვა პრობლემებიც არის. ჩვენ კარგად უნდა დავთვალოთ საგანმანათლებლო პროგრამები ისე, რომ როდესაც ჩვენ ვიმუშაოთ ჩვენ სტუდენტებს სხვადასხვა სასწავლებელში და უკავშირდება უნდებიან მათ არ უნდა შეექმნათ დაბალი პრობლემები ამ საკითხთან მიმართებაში. ეს არის აი ერთ-ერთი უნივერსალური მომენტი და მე ვიცი ჩვენს უნივერსიტეტში ძალიან ბევრი ადამიანს შეექმნა ამასთან დაკავშირებით პრობლემები. რაც შეეხება ინფრასტრუქტურის განვითარებასთან მიმართებაში, უნდა გამოიწეროს საწრები როგორც უნივერსიტეტის ბიუჯეტში, ასევე უნდა იყოს მისთან მიმართულად შემუშავებული პროექტები თავრობასთან და სხვა ფუნქციონალურ სტრუქტურებთან მიმართებაში, რომელიც მე დაწერილი ვარ დაგეხმარებიან ამ პროექტებში. მე ერთ-ერთია სრულდება პრინციპში ჩვენი ეს შეხვედრა და არის მომეცემა თუ არა საშუალება
მე კიდე ვიცად ვარ, ცალკეს მოძებს შევწედა. არის ძალიან ბევრი საკითხი სულეთთან დაკავშირებული, რომლის გაჟღერებაც იძლევა ზოგადად სხვადასხვა მიზეზების გამო და ვიცად ვარ ასეთთან დაკავშირებული თემისო. და კიდე ერთი უნდა დიდი სიმბოლო და პატრონო გამოგვეკეთებინა ეს ფიქრი. დიდი მადლობა. და პირველ რიგში სულა შეკითხეს უპასუხო. რაც შეეხება საერთაშორისო ურთიერთობებს, მე ავიტყვირო, გავახეთეთ, ჩვენ ვაკეთებთ, და ნიშნავს, რომ დეკანის ერთი მოადგილე აბსოლუტურად 100% დაკავებული არის საერთაშორისო ურთიერთობებით. ეს ჩვენ დავწერეთ ფაკულტეტის საბჭოს გადაწყვეტილებით, გეგმა დავაფიქსირეთ და ვიცით, რომ ეს წარმატებულად მუშაობს და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. ასევე არის თანაშემწე, რომელიც აბსოლუტურად ყველა ინგლისურ ენოვან დოკუმენტაციას აგროვებს ერასმუს პლუსის თუ ერასმუს პლუსის პროგრამებისათვის. რა წარმატებას მივაქციეთ და რა შანსები გაჩნდა ახალ რეალობაში? ორი ლექტორისათვის თუ შეიძლება ზოგადად და მარტო ფაკულტეტის მაგალითად საუბრობს ზოგადად. არა, საუბარია ის, რომ ეს გამოცდილება მოდელი შეიძლება საუნივერსიტეტო გახდეს. საუბარია რომ პროექტორი საერთი ვიცერექტორი შტატი იყოს საერთაშორისო ურთიერთობის დარგში, რომელსაც ძლავი საერთაშორისო ურთიერთობის ოფისი ექნება, იმუშავებდა პროექტებზე და საკმაოდ წარმატებულად გამოუვა თემს. შემდეგ რა შეიძლება? უკვე პროექტები რეალურად არსებობს, შედის სტუდენტი უნგრეთში წავა, ახლა ჩვენ მივაქცეთ უნგრეთთან ეს ორი ლექტორი და ფინანსთა ევროკავშირით და ასევე კლემერთან დაკავშირებით. ევროკავშირს აქვს დიდი შესაძლებლობა, ასევე ნორვეგიელების ერთად უკვე წარმოადგენთ სოფლად მეწარმეობის განვითარებას ეხება და ჩვენ ძალიან შევხვდივართ ჩვენი რეგიონის მდგომარეობა, როდესაც ეს მდგომარეობა ძალიან სერიოზულად ჩვენი თანამონაწილეობით შესაძლებელი იქნება და წარმატებულად გამოვიდეთ. ახლა რაც შეეხება დასაქმებასთან და ორიენტირებულ პროგრამებს, მინდა ჩვენ სტუდენტებს პასუხი გავცე, რომ მომსახურების სფერო, მე მინდა ყველამ კარგად იცოდეს, რომ იმტანი ან ნებისმიერი პოზიცია, რომელიც მაღალი ფენის სასტუმროში თუ სხვაგან არის სხვა სფეროში, ტურიზმის ინდუსტრიაში, არის მრავალი ფასეულობის ჩაჭვისაგან შემდგარი და სერიოზული მენეჯმენტით მიიქცევა მაღალი ხარისხის მომსახურება. სტუდენტობის დრო, სტუდენტის მუშაობა, დასაქმება არის ძალიან მნიშვნელოვანი აღზრდისათვის, საკუთარი ბიუჯეტის გაჩენისათვის, სიამაყისათვის. ბოლო-ბოლო პრემიერი მუშაობდა პარიზში, ლიტანი იყო და დიდი წარმატება და დიდი შემართებისათვის ეს მნიშვნელოვანი არის. ეს ჩვენ სხვაგვარად ვუყურებთ, თვითონაც დასაქმება ეს საფაქილოა ლიტანობა, როდესაც სტუდენტს შეუძლია 700 ლარი გამოიმუშაოს, ჩვენ შევკრიბდა თვითონი, რომ სტუდენტს ხელზე აიღებს 500 ლარი. სტუდენტი როდესაც დაამთავრებს, საშუალო დონის მენეჯერი იქნება, წინწავა და დასახლდა ბევრი ემირატებში და სხვა ქვეყნებში. ანუ ჩვენ ვაძლევთ ტრანსფერულ სოფნასაც ამავდროულად. და შეეხება კვლევასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გვგონია, რომ საბაკალავრო პროგრამა კვლევის გარკვეული ელემენტებისგან არის ორიენტირებული, თუმცა უფრო დიდი გადასახადი 3-ი სამაგისტრო პროგრამა უფრო კვლევით ხასიათს ატარებს. მე მინდა ორი სისტემა შევადარო, ევროპული და ამერიკული. წლების წინ, ზუსტად 10 წლის წინ, როდესაც ანალიზი გააკეთეს სოფიოში, ამერიკელი კურსდამთავრებულები საქმდებოდნენ ბაზარზე. ანუ კონკურენციას ევროპელებმა ვერ გაუწევს, იმიტომ რომ სწავლება უფრო ფუნდამენტური იყო. ამიტომ გარკვეულად გადაფრთხილი იყო ჯოხი და ახლა დაიწყეს ბოლონის პროცესის მაგლებში უფრო კონკრეტული ვიწრო სპეციალიზაციის უნარჩვევებზე ორიენტირებული პროგრამების, ესე იგი ადაპტირება და ბაზრის პირობებზე მორგება. ეს რაც შეიძლება ამ საკითხს. დანარჩენი ერთობლივი პროგრამების განხორციელება მეტად მნიშვნელოვანია. ამჟამად ჩვენ სამაგისტრო პროგრამას ვამზადებთ 4 ქვეყნის მონაწილეობით, სტუდენტი თითო სემესტრს გაიგებს თითო ქვეყანაში. უკვე შეგვაქვს ევროკავშირის დაფინანსებისათვის ლატვიას, მაკედონიას, გერმანიასა და რუმინეთს და ჩვენ. ანუ შანსები ძალიან ბევრი არის. სტუდენტებს ალბათ გაგებით უნდა შეხვდეს, რომ ჩვენ ვიხცით იმისათვის, მე პირადად საერთაშორისო ურთიერთობები გამომცდის, გამომივა და ძალიან ბევრი ადამიანი არის დაინტერესებული, რომ ამ ურთიერთობების გარეშე შეუძლებელი იქნება წარმატების მიღწევა. მადლობთ. მასში ყოველთვის აღვხვდებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სიტყვას არ გავაკვირდით. ეხლა თქვენ ხედავთ ჩვენი საზაფხულო სკოლის სტუდენტური პრეზენტაციის ჩანაწერს. ფათაშორის ეს საზაფხულო სკოლა იყენებდა გოეთეს უნივერსიტეტის ელექტრონულ პლატფორმას და ესები არიან ჩვენი მეორე კურსის სტუდენტები. მათ 10 დღის მანძილზე შეძლეს ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად ფათაშორის.
რომ ამ პლატფორმით იმ შეჭრილი ატმოსფეროთ ისეთი შედეგისთვის მიერწეს, რომ უკვე წარმოადგენთ პატარა კვლევა, რომელიც მათთვის იყო საწინდარი სერტიფიკატის მიღების ამ საქართველოს სკოლის. მე ვფიქრობ, რომ საერთაშორისო უნივერსიტეტები, ურთიერთობები მხოლოდ იმაზე არ უნდა იყოს ორიენტირებული, ვთქვათ, ჩვენგან რაღაც ნაწილი სტუდენტები წავიდეს, ვთქვათ, საზოგადოებრივად სასწავლებლად. მათი რიცხვი მაინც იქნება ძალიან მცირე. მე ვფიქრობ, რომ ეს სტანდარტები უნდა დაამკვიდროთ აქ ჩვენს უნივერსიტეტში და მე იმდენი პარტნიორი უნივერსიტეტი გვყავს, საერთაშორისო და იმდენად გახსნილი არიან ისინი ჩვენთვის და მონდომებული ჩვენთან ურთიერთობისთვის, რომ მე ვფიქრობ, ამ რესურს ჩვენ არ ვიყენებთ. არ ვიყენებთ იქი და გამომდინარე, რომ ჩვენ საგანმანათლებლო პროგრამებში წერია რა, საერთაშორისო წერია, რომ უცხო ენა არის მხოლოდ ინგლისური. საბაკალავრო პროგრამებში პირდაპირ წერია. რატომღაც უცხო ენა არითულება ფრანგული, არითულება გერმანული და სტუდენტებს პირდაპირ იმის საშუალებას, რომ უცხო ენა აერჩიონ თქვა გერმანული, უცხო ენა აერჩიონ ფრანგული ენა. მე ვფიქრობ, ეს არის ნაკლოვანებები, რაც ჩვენ უნდა აღვიქვათ. მე თვითონ ვარ ალბათობარი პროგრამის მეტყვი. გასაგებია, პროგრამებში ჩვენ თავის დროზე ყველა პროგრამაში ჩაიწერა, რომ უცხო ენის ნაცვლად რეალურად აიძულებდნენ ხალხს ესწავლათ ინგლისური ენა. მაშინ როცა გერმანიის მხარე თქვა, იგივე ძალიან მონდომებულია ჩვენთან რეალურად პროექტები განახორციელოს ერთობლივად. რაც შეეხება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, საერთაშორისო უნდა მითხრათ, რომ აბა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე კი არ არის საუბარი. ადმინისტრაციული რესურსი იყო მცდელობა, საერთაშორისო მე ვიდა ეს ჩვენმა სტუდენტებმაც იცოდეთ და ეს ღიათაც ისე თქვი მედიის საშუალებით, იყო მცდელობა, რომ ეს თქვათ საარჩევნო, ასე თქვათ არჩევნებში, უნივერსიტეტის რექტორის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად სავალდებულო ყოფილიყო ადმინისტრაციულ თანამდებობაზე მუშაობის სტაჟი. სხვათაშორის მე ყოველ შემთხვევაში ასე აღვიქვი თავის დროზე, რომ ეს იყო გამიზნულად, ამით აპირებდა ამ წინადადების ავტორი ბატონი ალიოშა ბაკურიძე სხვათაშორის, რომ ეს პირობები მოერგო კონკრეტულ ჩემს კოლეგებს, თქვა. მადლობა ყველა აკადემიურმა საბჭომ ამ პირობას არ დაუჭირა, თან ერთი იყო დისკრიმინაციული ფაქტორი. მე ვფიქრობ, არ სიმართლეს ვამბობ, მაგას დამეთანხმები ალბათ ხო, თქვენ ხართ აკადემიური საბჭოს წევრი, რომ იყო ასეთი წინადადება, რომ იყო ასეთი ისე დიახ, მე ვფიქრობ, თავი ის გახლავთ, რომ ყველა ჩვენი კოლეგა, ახლა ჩემი კოლეგები პრეტენდენტები რექტორობის და მათ შორის მეც, მთავარი ის გახლავთ, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენგანს გვინდა თქვენ შემოგთავაზოთ და შემოგთავაზოთ სტუდენტობას, პროფესორ მასწავლებელს ჩვენეული ხედვა, თქვათ, იმის თუ როგორ შეიძლება განვითარდეს უნივერსიტეტი. ჩვენ ყველა ვართ ერთსულოვანი, სწორედ იმაში, რომ ჩვენ გვინდა უნივერსიტეტის განვითარება და მთავარი გახლავთ ის კიდე, რომ ამის საშუალება მოგვეცა დღეს ამ ფორმატში ორგანიზატორებს მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ გამანდელი ჩვენი შეხვედრის და მე ჩემს კოლეგებს მინდა მივმართო, ვთქვათ, რა ვიცი, თუ შესაძლებელი იქნება პროფესორ მასამებელთან თუგლებად ერთობლივად მოახდინოთ ჩვენი და მათ შორის აკადემიური საბჭოს წევრთან ჩვენი პროგრამების პრეზენტაცია უფრო გაცილებით, ვთქვათ, ორგანიზებულად, ასე ვთქვათ, დღევანდელი პრაქტიკის გათვალისწინებით. დიდი მადლობა. მადლობა მოგახსენებით ყველას და ერთ შემოთავაზებას შემოძლა გავაკეთოთ, თუ კანდიდატები დამთავრდებია, ბატონები, შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვენი ვებგვერდი თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის, იქ დაწეროთ კითხვები და კანდიდატებს ხოლმე რომ გასცენთ პასუხი. გონის კიდევ იმათ, ვისაც არ მოგეცათ საშუალება მკითხველზე პასუხი გაგეცათ. ვებგვერდი შეგიძლიათ აქტიურად გამოიყენოთ ჩვენ შეგვიძლია. Thank you.